მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა, ძალიან დიდ მადლობას გიხდით დაინტერესებისთვის და შეხვედრაზე მონაწილეობისთვის. სურს განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოებას, იმ რომ მოგვეცა შესაძლებლობა, რომ გამოგვეკვლია ქალთა ყოველდღიური გადაადგილების გენდერული ასპექტები. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს დღევანდელ მომხსენებლებს, საქართველოს პარლამენტიდან ქალბატონ ნინო წილოსანს, ასევე ბატონ ნიკო ტატულაშვილს საქართველოს პრემიერ-მინისტრის აპარატიდან. ნამდვილად სიამაყით მინდა აღნიშნო, რომ კვლევა ქალები და მობილობა საქართველოში პირველია, რომელიც განხორციელდა ამ თემატიკაზე, რომელიც მობილობის გენდერულ მახასიათებლებს შეისწავლის. აქვე ვისარგებლობ შემთხვევით და ასევე მადლობას გადაუხდი კვლევის ავტორებს, ქალბატონ ანა ილურიძეს და ქალბატონ თათა ბერულაშვილს, ასევე სტატისტიკოსებს, ქალბატონ ბელა რეხვიაშვილს და ქალბატონ ნინო კორინთელს და სახალხო დამცველის აპარატის რეგიონალურ სამმართველოებს კვლევის დაგეგმის და განხორციელების პროცესში შეტანილი წვლილისათვის. საქართველოს ყველა რეგიონში დედაქალაქის ჩათვლით მოგეხსენებათ, რომ გამოწვევა არის მუნიციპალური ტრანსპორტის სამართული მუშაობა და ადგილზე მოქმედი კერძო სატრანსპორტო კომპანიების მუშაობის თვითნებური ხასიათი. საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაუმართავი მუშაობა და იმ შემთხვევაში მისი არარსებობა ძალიან დიდი გამოწვევაა ქალებისათვის, განსაკუთრებით სოფლად-ცხოვრები ქალებისთვის, რადგან ეს ურმაგად ართულებს მათ წვდომას განათლებაზე, დასაქმებასა და სხვა საბაზისო სერვისებზე. თუმცა საზოგადოებრივი ტრანსპორტი მობილობის მხოლოდ ერთი ასპექტი არის, რადგან COVID პანდემიამ სრულად შეცვალა გადაადგილების აქამდე არსებული შესაძლებლობები და მოდელი. ამიტომ მობილობის გენდერული ასპექტების გამოკვლევის მიზნით, კვლევის განხორციელების მიზანი იყო შეგვესწავლა ყოველდღიური გადაადგილების გენდერული თავისებურებები და გადაადგილების საშუალებების არჩევანი. ასევე მნიშვნელოვანი ასპექტი იყო გაგვეგო, თუ რამდენად ფარავს ამ საჭიროებებს უკვე არსებული მუნიციპალური სერვისები. კვლევა განხორციელდა საქართველოს 4 რეგიონში, ეს არის იმერეთი, აჭარა, კახეთი და შიდა ქართლი, და ამ კვლევის შედეგების ანალიზი კიდევ ერთხელ გვარწმუნებს, რომ ქალთა ყოველდღიურ გადაადგილებას აქვს მნიშვნელოვანი გენდერული ასპექტები, რაც მოქმედებს მათი გადაადგილების რეჟიმზე, მიზნებზე, საშუალებებზე და ძალიან ხშირად ითარგმნება მობილობის შეზღუდვაში, რადგან გადაადგილების არსებული მოდელი არ არის მორგებული ქალთა საჭიროებებზე. მაგალითისათვის, ქალების მობილობა პირდაპირ არის დამოკიდებული მათი შემოსავლის ოდენობაზე. კვლევა მაჩვენა, რომ მცირე შემოსავლის მქონე ქალების თითქმის 40% იშვიათად ან საერთოდ არ გადის სახლიდან. გარდა ამისა, ქალების მობილობას აქვს მნიშვნელოვანი ასაკობრივი განზომილებაც და 61 წელზე მეტი ასაკის ქალების ნახევარი იშვიათად ან საერთოდ არ გადის შინიდან. რაც შეეხება ავტომობილის ფლობას, გამოკითხული ქალების მხოლოდ 10% ფლობს ავტომობილს და დანარჩენი ქალების გადაადგილების დრო და მიზანი ხშირად ოჯახის კაცი წევრების მობილობის გეგმაზე არის დამოკიდებული. საგანგაშო იყო ჩემთვის მონაცემი, რომლის მიხედვითაც ყველა რეგიონში უკიდურესად დაბალი არის ქალების მობილობა განათლების მიღების მიზნით. ეს ხელს უშლის, რა თქმა უნდა, ქალების პროფესიულ განვითარებას, რაც პირდაპირ აისახება მათ ეკონომიკურ დამოუკიდებლობასა და ზოგადად ქვეყანაში არსებულ ქალთა უფლებრივ მდგომარეობაზე. ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დღევანდელი შეხვედრა ერთის მხრივ ხელშეუწყობს ამ საკითხებზე მსჯელობის დაწყებას და მობილობის კუთხით ქალთა საჭიროებებს უფრო მეტად გამოკვეთავს, ხოლო მეორე მხრივ კვლევის რეკომენდაციები და მიგნებები იმედი მაქვს, რომ იქნება მნიშვნელოვანი კონტრიბუცია მომავალში სატრანსპორტო და ინფრასტრუქტურის პოლიტიკის დაგეგმის პროცესში. მე მოხარული ვარ და მივესალმები ჩვენს კოლეგებს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებიდან, რომლებიც ესწრებიან დღევანდელ შეხვედრას და იმედი მაქვს, რომ მათი საქმიანობის დაგეგმის პროცესში ისინი გაითვალისწინებენ აღნიშნულ მიგნებებს და გამოკვეთილ საჭიროებებს. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და გისურვებთ დისკუსიას და პრეზენტაციას.
Madlova, ქალბატონო ნინო, ძალიან საინტერესო პრეზენტაცია გველისწინ, თუმცა მანამდე მისალმებისთვის სურს სიტყვა გადავცე ქალბატონ მარტინა კოლბს, მობილობა ქალაქებისთვის პროგრამის დირექტორს გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოებიდან და აქვე ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადავუხადო გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოებას გაწეული მხარდაჭერისთვის. ქალბატონო მარტინა, გისმენთ ყურადღებით. Hello, everybody. Good afternoon. Thank you for the introduction. Dear Mrs. Lomjaria, dear Mrs. Tsaulisani and Mr. Tatuashvili, and dear everybody who's joining us today live via Facebook or directly here in this call, thank you so much for the opening words. I could not even describe it better what the study was all about and what the results are. So thank you very much, Ms. Lomjaria. So you saved my words. I would like to greet you on behalf of Mobility for Cities. Mobility for Cities is a regional program here in the South Caucasus. We focus strongly on Georgia, but we also work in Azerbaijan and Armenia, supporting the further advancement of urban mobility. We work mostly with Tbilisi and Batumi, but also we work with the national level with our political partner, the Ministry for Environmental Protection and Agriculture, but also with other bodies. And we would like to, together with our partners, to support the framework conditions for urban mobility. And this is why we work together very closely with the Ombudsman in order to make the study. And I give my big compliments and estimation and appreciation to the Public Defender's Office here for the great work you have done, especially to the authors. Why do women, but also men, not choose public transport to go from A to B? Why do women not go out of the house in order to get somewhere? Why do people not take the bicycle or walk? This is what the study was partially all about, to analyze what's the status quo in the regions and in municipalities regarding the mobility aspects with a focus on the women. If women are not leaving the house or being able to go safely from A to B, that has an impact on their job opportunities to get paid work, but also to get access to public services such as healthcare and education. So this study that was conducted for the first time in Georgia interviewed a large number of people trying and aiming to find out what the mobility patterns are and why mobility does not take place, especially under women. The basis can serve now to build on it and tackle these challenges so that women have a better range of reaching services, but also for better job opportunities. And for that, now we have first data. So Mobility for Cities is very grateful that Ombudsman was working on this. And we are really looking forward now to get the results of the study. It will be very interesting to listen to the details. And we hope on behalf of Mobility for Cities that we can cooperate further in this topic so that we can able gender equality also in terms of mobility so that everybody has equal and good access to safe and sound transport across Georgia. I'm looking forward to the details of the study and I wish you an exciting discussion afterwards. Thank you and Madlova. ქალბატონო მარტინა, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტების ხაზგასმისთვის და ნამდვილად ანგარიშს სჭირდება შემდგომი მიდევნება, მის რეკომენდაციების განხორციელება და ჩვენ მზადვართ ამ ეტაპზეც აქტიური თანამშრომლობისთვის თქვენთან. ახლა კი მსურს სიტყვა გადავცე ქალბატონ ნინო წილოსანს, საქართველოს პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭოს თავმჯდომარეს და მადლობა გადავუხადო, რომ გამონახა დრო და შემოუერთდა ჩვენს დღევანდელ შეხვედრას. ქალბატონო ნინო, გისმენთ. Მოგესალმებით ყველას. ეკა, როგორც ყოველთვის, მზად ვარ თქვენს წამოწყებულ ამ ინიციატივებს შეუერთდე და არა მხოლოდ ამგვარ შეხვედრებში, არამედ შინაარსობრივად. ჩემი ჩართვა და მისასალმებელი სიტყვა იქნება ძალიან ხანმოკლე, გამომდინარე იქიდან, რომ თემა, რომლის ირგვლივაც დღეს ჩვენ შევიკრიბეთ, რა თქმა უნდა, ძალიან ახალია და შეგრძნებების და ზოგადად ისე ვთქვათ, განწყობების დონეზე რა თქმა უნდა ხვდებით, რომ უმნიშვნელოვანესი არის ქალების უფლებების დაცვის, მათი გაძლიერებისთვის, თუმცა ამ ეტაპამდე აღნიშნული საკითხი ესე დეტალურად ჯერ არ ყოფილა დამუშავებული. მათ შორის საბჭო ყველა იმ საკმაოდ აქტუალურ თემას ამუშავებს და თემაზე
concentrează, რომელიც akamde dandgara დღის წესრიგში ან რაღაც ჩვენი მონიტორინგის ქვეშ მოვარდნილა და დღის შემდგომ, რა თქმა უნდა, ამ თქვენი კვლევის ფონზე ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას გავამახვილებთ მათ შორის ქალების მობილობის საკითხს, იმიტომ რომ ერთი რომ თავად თავისუფლად გადაადგილების და გადაადგილების უფლება არის თითოეული მოქალაქის და საზოგადოებრივი ტრანსპორტის სარგებლობა ეს არამხოლოდ ქალების, არამედ ყველას უფლება არის, რომელიც უნდა დავიცვათ. Magram amave dros vatvit znobierebt rom khalebi kide upro meti tsinagobebis tsinashe dganan gadaadgilebis da mobilobis kutkhit da meore uprebrev natsils rom gavtsdet es aris ekonomikuri aktivurobis da zogadat khalebis ekonomikashi chartulobis და საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართულობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობა ის გარეშეც, რა თქმა უნდა, რთული იქნება და მათ წინაშე არსებული ეს რაღაც ბარიერები კიდე უფრო ძნელად გადასალახი. ეს პრობლემა განსაკუთრებით მწვავე დგას მუნიციპალიტეტების და რეგიონების შემთხვევაში, გულისხმობ არა დიდ ქალაქებს, არამედ მცირე სოფლის და სასოფლო დასახლებებს და სხვა რაიონულ ცენტრებს. Მე პირადად ვარ მოვსწრე რამდენად თუნდაც შემსამაჟორიტარო ოლქში რამდენად ცუდად იყო აღნიშნული საკითხი დარეგულირებული, რაც რა თქმა უნდა ქალებს უზღუდავდა შესაძლებლობას, რომ ძირითადი ინფორმაცია მიეღოთ, საზოგადოებრივ აქტივობაში ჩართულიყვნენ, ყოფილიყვნენ ზოგადად აქტიურები და განეხორციელებინათ თავიანთი შესაძლებლობები. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიდასტურებთ ჩემს ძალიან დიდ დაინტერესებას აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და რაც თავარია, პრაქტიკა, რომელიც ჩვენს თანამშრომლობაში გვაქვს დანერგილი, გულისხმობ იმას, რომ თქვენს მიერ წამოწეული დამუშავებული საკითხები მაქსიმალურად არის საბჭოს მხრიდან გაზიარებული და შემდგომ უკვე რაღაც კონკრეტული ნაბიჯები გადადგმული. აი, სწორედ ამ თანამშრომლობის ფორმატში მზადვართ, რომ გარკვეული მსვლელობა მივცეთ თქვენს მიერ წარმოდგენილ მოსაზრებებს და რეკომენდაციებს. წარმატებულ და საინტერესოს ეს ვთქვათ. მადლობა. Madloba, Kalbatoni Nino, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავაგრძელოთ კომუნიკაცია ამ ანგარიშის შედეგების პრაქტიკაში განხორციელებაზე. ვიცი, რომ ადგილობრივ თვითმმართველობებთან თანამშრომლობა თქვენი პრიორიტეტი არის მიმდინარე წელს და შესაბამისად ჩვენ ცხადია მზადვართ აქტიურად ჩავერთოთ ამ პროცესებში. ახლა კი მსურს სიტყვა გადავცა ბატონ ნიკო თათულაშვილს, საქართველოს პრემიერ-მინისტრის მრჩევალს ადამიანის უფლებების დაცვის საკითხებში. ბატონო ნიკო, გესმენთ ყურად. Maris. Ეხლა უნდა ისმოდეს პროცესი. ისმის. მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა ეგამ. პირველ რიგში მადლობით დავიწყებ სახალხო დამცველის მიმართ. ძალიან საინტერესო არის ამ მიმართულებებით მუშაობა, იმიტომ რომ ყველა ვიცით, კოვიდი ახალი გამოწვევა არის. ჩვენ მსგავსი გამოცდილება მანამდე არ ქონია, სახელმწიფოს არ ქონია. Და ამან წარმოქმნა ბევრი ისეთი პრობლემა, რომელიც მანამდე რეალურად ჩვენ არ განვიხილავდით და რომელიც ჩვენი ყურადღების ქვეშ არ მოქცეულა. Და არა მხოლოდ ახალი პრობლემები წამოვიდა, არამედ გართულდა ის არსებული გამოწვევები და პრობლემები, რაც მანამდეც არსებობდა. ამ მიმართულებით კვლევების ჩატარება და ესეთი განსხვავებული კუთხით ამ საკითხების დანახვა ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ აქ შეიძლება მივაგნოთ ისეთ განსხვავებულ და განსაკუთრებულ მიგნებებს, რომელსაც არასტანდარტულ მიგნებებს, მოდი ესე დავარქმევთ, რომელსაც აქამდე არ გვიფიქრია. Და შემდეგ რა თქმა უნდა უკვე დავიწყოთ იმაზე ფიქრი, თუ როგორ უნდა გამოვასწოროთ ეს და როგორ უნდა ავსახოთ ეს ჩვენ სამოქმედო გეგმებში, ჩვენს ბიუჯეტებში და როგორ უნდა, ასე ვთქვათ, აღმოვფხვრათ ეს პრაქტიკები. აღარ ვისაუბრებ იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ქალთა მობილობის ხელშეწყობა მათი ეკონომიკური გაძლიერებისთვის, რამდენად მნიშვნელოვანი არის ქალთა ეკონომიკური გაძლიერება ზოგადად ქვეყნის ეკონომიკური გაძლიერებისთვის და საზოგადოების გაჯანსაღებისთვის. მე ვფიქრობ, რომ აქ მყოფი ადამიანები ყველანი თანხმდებით, რომ ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი საკითხები არის. ამიტომ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, გულისყურით მოусმენ იმ მიგნებებს, რომელიც კვლევამ აჩვენა და რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან შემიძლია მოგცეთ პირობა, რომ ყველანაირად ვეცდებით, რომ ის მიგნებები და ის
recomandațiile რაც იქნება ამ კლუბით გათვალისწინებული, ავსახოთ ჩვენს სახელმწიფო სამთავრობის სამოქმედო გეგმებში და აქტივობებში მაქსიმალურად რამდენად ეს იქნება შესაძლებელი. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. Ამიტომ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ამ კვლევის დაგეგმვისთვის, დიდი მადლობა ადამიანებს, რომელმაც ეს კვლევა ჩაატარეს და ამ საკითხებზე იმუშავეს. Წარმატებულ დისკუსიას გისურვებთ და ველით კვლევის მიგნებებს და რეკომენდაციებს. Madlova, Niko, ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მომხსენებლებს, რომლებმაც გამონახეს დრო და შემოგვერთდნენ დღევანდელ შეხვედრაზე. Ახლა კი გადავდივართ ჩვენი შეხვედრის მეორე ნაწილზე, რომელიც უკვე კვლევის ანგარიშის წარმოდგენას შეეხება. Მოგახსენებთ, რომ კვლევა ჩატარდა პანდემიის პირობებში, საკმაოდ გართულებული იყო ჩვენთვის კვლევის განხორციელება იმ შეზღუდვების ფონზე, რაც პანდემიას თან ახლდა. Ძალიან დიდი ძალისხმევა დაჭირდათ ჩვენს კოლეგებს იმისთვის, რომ შეგვიძლებოდა მათ შორის რაოდენობრივი მონაცემების მოგროვება და გვენახა ადგილზე არსებული გამოწვევები. Ამისთვის განსაკუთრებულ მადლობას უხდიმე ჩვენს თანამშრომლებს რეგიონებში, რომლებიც ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობდნენ ამ კვლევის ფარგლებში. Ასევე ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ექსპერტებს, ჩვენ სტატისტიკოს და სტატისტიკის ანალიტიკოს, რომლებმაც მოგვცეს შესაძლებლობა ეს შეგროვილი მონაცემები ერთიანად ძალიან ესეთი თვალსაჩინო დაგვენახა და გვენახა ის გამოწვევები, რაც ადგილზე არსებობს. განსაკუთრებული მადლობა ადგილობრივ თვითმმართველობებს, რომლებიც მთელი ამ პროცესის განმავლობაში ჩვენთან აქტიურად თანამშრომლობდნენ და გვიზიარებდნენ მათ პრაქტიკას თუ ინფორმაციას. Მე შეგახსენებთ, რომ შეკითხვების და დისკუსიის შესაძლებლობა გვექნება პრეზენტაციის შემდგომ, ამიტომ მინდა გთხოვოთ, რომ მოინიშნოთ თქვენი კითხვები, შეგიძლიათ სასაუბრო ველში მოიწეროთ, ასევე ვინც თვალს გვადევნებს Facebook გვერდზე, მათაც შეუძლიათ კომენტარების ველში დატოვონ შეკითხვები, მოსაზრებები და ჩვენ აუცილებლად გავაჟღერებთ. Ასევე გვექნება შესაძლებლობა, ვისაც ექნება სურვილი, ზეპირსიტყვიერად გამოთქვას თავისი მოსაზრება და ამისთვისაც გთხოვთ, რომ მანიშნოთ სასაუბრო ველში ამის სურვილი. Ახლა კი სურსიტყვა გადავცე თათავე რულაშვილს, ჩვენს ექსპერტს კვლევის ფარგლებში. თათა დაიწყებს პრეზენტაციას, ხოლო შემდგომ ანა ილურიძე გააგრძელებს მას. თათა გისმენთ. Მოგესალმებით, მადლობა კონფერენციის ორგანიზებისთვის. Პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ მობილობას აქვს გენდერული განზომილება ნამდვილად, კაცების და ქალების გამოცდილება განსხვავდება სრულიად ყოველდღიური გადაადგილების თვალსაზრისით. Ეს პირველ რიგში გამოიხატება იმაში, რომ ქალებს განსაკუთრებით საზოგადოებრივ ტრანსპორტში აქვთ დაცულობის, უფრო სწორედ დაუცველობის, ფიზიკური ან სექსუალური ძალადობის შიში, რაც ზღუდავს ქალების და გოგოების ყოველდღიურ გადაადგილებას. Ასევე, რაც ქალების მობილობისთვის ასევე დამახასიათებელია, არის მრავალმხრივი, ეგრეთ წოდებული მგზავრობის ჯაჭვი, რომელიც ძირითადად მოიცავს ხშირ და მოკლე მანძილზე გადაადგილებას საშინაო თუ სრული შრომის გასაწევად, მაშინ, როდესაც კაცების მობილობისთვის დამახასიათებელია ერთჯერადი და გრძელი მანძილები, უმეტესად საკუთარი ავტომობილებით. Სწორედ ამიტომ, ჩვენ საქართველოს კონტექსტში გენდერული ასპექტები, მობილობის გენდერული ასპექტების და განზომილების გაგების მიზნით ვისწავლეთ და დღეს ვისაუბრებთ ყოველდღიური გადაადგილების გენდერულ თავისებურებებზე, გადაადგილების საშუალებების არჩევანზე, იმაზე თუ რა განაპირობებს ამ არჩევანს, კონკრეტულ გადაადგილების საშუალებებთან დაკავშირებულ გენდერულ ბარიერებზე და გენდერის და მობილობის კუთხით არსებული ბარიერების და გამოწვევების გავლენას გენდერულ თანასწორობაზე და ქალების გაძლიერებაზე. აღსანიშნავია და რამდენიმე მომხსენებელმა უკვე აღნიშნა, რომ ეს კვლევა საქართველოში პირველია, რომელიც მობილობის გენდერულ მახასიათებლებს წავლობს და ჩვენი აზრით კვლევის რეკომენდაციები და მიგნებები მნიშვნელოვანი კონტრიბუცია იქნება სატრანსპორტო და ინფრასტრუქტურის პოლიტიკის დაგეგმის პროცესში. ვინაიდან ჩვენი კვლევა ამ საკითხზე პირველია, ასევე უნდა აღინიშნოს, რომ არ არსებობდა დიფერენცირებული მონაცემები საჯარო უწყებებში და მეთოდოლოგიის გასაკეთებლად მოგვიწია და შევისწავლეთ საერთაშორისო გამოცდილება. კვლევის ჩასატარებლად საქართველო დაიყო ორ შტატად, დედაქალაქში არ ჩაგვიტარებია ეს კვლევა,
აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს დაუყავით. Titelul strategiei ce ai urcat trei regiuni dat cu un head out esari ajara imereti ca hati da si da cartli. Da, ai am titel municipal am titel regiun si ce ai urcat municipalitatea vizomis mihaduit ce degat culeva ce darta da sau le sta acum sau le sta cartoase ki da urcat cu un slide head out от регионс. Раче хеба, кулавис методебс то პირველ რიგში თეორიულ ნაწილზე ვილაპარაკოთ. Кулавас აქვს სამაგიდე кулавис ნაწილი, რომელშიც მიმოხილული არის მობილობის საკითხები, მიმოხილულია როგორ რეგულირდება საქართველოსი სატრანსპორტო პოლიტიკა და აქ ჩვენ ვაპარაკობთ თქვათ პოლიტიკის ცვლილებასთან ერთად საბჭოთა კავშირის დაშლის მერე დღემდე როგორ იცვლებოდა ამასთან პოლიტიკა და დღეს საქართველოს თქვათ იმ რეკომენდაციების თუ საერთაშორისო მიდითებების საფუძველზე რისი გაკეთება უწევს და რას აკეთებს თქვათ სატრანსპორტო პოლიტიკის მიმართულებით. Ასევე შემდეგი ნაწილი ამ კვლევაში არის ყოველდღიური მობილობის გენდერული ასპექტები და აქ აღსანიშნავია, რომ ლიტერატურის ნაწილი, რომელიც თქვათ გენდერულ ასპექტებზე კონცენტრირდება, მიიჩნევს, რომ მობილობის კუთხით უთანასწორობა მცირდება, რადგან ქალები უფრო მეტად იყენებენ თქვათ საკუთარი გადაადგილების საშუალებებს, მაგალითად მანქანებს უფრო სწრაფად გადაადგილდებიან შედეგად, უფრო შორს მანძილებს ფარავენ და ასე შემდეგ. ამ მოკლედ ეს ლიტერატურის ნაწილი ამ ცვლილებას მიიჩნევს პოზიტიურად, იმიტომ რომ ეს გადაადგილების ეს მოდელი ინდივიდუალური თავისუფლების, უკეთესი სამუშაო პირობების წინაპირობად არის მიჩნეული. Რაც ნიშნავს, რომ ესე იგი გადაადგილების სწორ მოდელად აღებულია ის, რაც ჩვენ ვიცით, რომ არის მამაკაცისთვის დამახასიათებელი პრაქტიკა, ხო? სწრაფი გადაადგილება, შორ დისტანციაზე სიარული და მეტი ინდივიდუალური მოხმარება ავტომობილის, რაც სინამდვილეში არ არის კარგი გამოცდილება, არ არის კარგი პრაქტიკა. ქალებისთვისაც და კაცებისთვისაც მნიშვნელოვანია, რომ საჯარო ტრანსპორტის გამოყენება იყოს მისაწვდომი, პირველ რიგში გარემოს დაცვითი კუთხით, მეორე რიგში ნაკლებ ენერგიას გამოვიყენებთ, ნაკლებად დავაბინძურებთ, ნაკლებ დამაბინძურებო წარმოქმნით და რაც მთავარია, სოციალური ჩართულობის უკეთესი წინაპირობა იქნება აღნიშნული მოდელი, რაც თქვათ ქალების მობილობისთვის არის დამახასიათებელი, იქნება ეს ფეხით სიარული, საზოგადოებრივი ტრანსპორტის გამოყენება, ველოსიპედით სიარული თუ სხვა. შესაბამისად, პოლიტიკის დაგეგმვის პროცესში მნიშვნელოვანი უნდა იყოს აი ამ გამოცდილების გაზიარება და არა უკვე რაღაც არსებული მოდელის თქვათ გავრცობა ყველა სხვა ჯგუფსა და ეს აღმოფხვრი და თქვათ გენდერულ უთანასწორობას და შექმნიდა თქვათ სოციალურად მისაწვდომ გადაადგილების სისტემას ყველასთვის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქალებისთვისაც და კაცებისთვისაც. კვლევის მიზნების და ამოცანების მისაღწევად გამოვიყენეთ როგორც რაოდენობრივი, ისე თვისებრივი მეთოდები. კვლევის პროცესში გამოვიყენეთ ფოკუსჯგუფები მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებთან, მუნიციპალიტეტის იმ წარმომადგენლებთან, ვისაც თქვათ რაიმე შეხება აქვთ ან სატრანსპორტო პოლიტიკის დაგეგმის ნაწილში, ან მიახლოებით სფეროში. ჩავატარეთ მასთან ფოკუსჯგუფები, რაოდენობრივი კვლევის ფარგლებში ჩატარდა 814 ინტერვიუ. აი ამ საკვლევ რეგიონებში, რაც უკვე ვთქვით, და იქ მცხოვრებ სრულწლოვან ქალებთან და თვისებრივი კვლევა ჩატარდა უკვე სატელეფონო ინტერვიუების საშუალებით ასევე სრულწლოვან ქალებთან. პრინციპში სულ ეს არის, რაც მე მინდა დამეთქვა და ანა მოგვიყვება გვეტყვის მიგნებებზე და ჩვენი კვლევის რეკომენდაციებს. მადლობა. მადლობა თათა, ანას გადავცემთ მაშინ სიტყვას. გესმით ხო ჩემი და იმედია ჩემ გაზიარებულ ეკრანსაც ხედავთ. ჩვენი მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის და მადლობა იმისთვის რომ დაინტერესდით.
კვლევის მიგნებებით. ჩემთვის ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო საინტერესო კვლევა, რომელზეც მიმუშავია და ის ანგარიში, რომელიც ამ კვლევის შედეგად სახალხო დამცველმა გამოაქვეყნა. ჩემი აზრით, არა მარტო ჩემთვის როგორც ავტორისთვის ან გენდერის მკვლევარისთვის, ზოგადად იმ ადამიანებისთვის, რომლებიც გეგმავენ ქვეყნის ეკონომიკურ პოლიტიკას, ინფრასტრუქტურულ პოლიტიკას ან სატრანსპორტო პოლიტიკას, უნდა იყოს ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მინიმუმ მომავალი ერთი ორი წლის მანძილზე, სანამ იქნებები აქტუალობას დაკარგავს, უნდა იყოს მნიშვნელოვანი წყარო ან პოლიტიკის ინფორმირებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ არ არსებობდა დიდი გამოცდილება და მონაცემები საქართველოში მობილობის გენდერულ ასპექტებთან დაკავშირებით, პირველი რაც მინდა ვთქვა, რომ ზოგადად საერთაშორისო კუთხით არსებულ გამოცდილებას ჩვენს მიერ რაოდენობრივი და თვისობრივი კვლევის შედეგად მიღებული მონაცემები საკმაოდ კარგად ემთხვევა. შეზღუდული რესურსების გამო ჩვენ ვერ შევძელით მობილობის გენდერული ასპექტების სრული კვლევა, ანუ ვერ შევძელით, რო გვეკვლია მობილობის ასპექტები, როგორც კაცებთან, ისე ქალებთან და შემდეგ შეგვედარებინა განსხვავებები და ვიკვლიეთ მხოლოდ მობილობის გენდერული ასპექტები ქალების ყოველდღიურ გადაადგილებასთან მიმართებაში, ასევე არ დაგვიფარავს სხვადასხვა თემები, როგორიც არის მაგალითად გრძელ დისტანციაზე გადაადგილებები, არ დაგვიფარავს მიგრაცია, რაც ქალების და მობილობის კუთხით ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და მტკივნეული საკითხია დღეს ქართულ რეალობაში. არ დაგვიფარავს ვირტუალური მობილობა, რაც კოვიდის პირობებში კიდევ და უფრო მნიშვნელოვანი ხდება და ჩართულობას და ინფორმაციაზე წვდომას დიდ წილად განაპირობებს. და ჩვენთვის მობილობის განმარტება, რომელიც აი ამ მიგნებებს შემდეგ განსაზღვრავს, რომელსაც მე გესაუბრებით, არის ის, რომ მობილობა არის ფიზიკური გადაადგილება ერთი გეოგრაფიული ადგილიდან, სივრციდან ან მდებარეობიდან მეორეში და ხშირად ვიყენებთ მას ურბანულ დაგეგმარებასთან ან სატრანსპორტო საკითხებთან მსჯელობისას. გადავიდეთ ძირითად მიგნებებზე, შესავალმა ბევრი დრო რომ არ წაიღოს. პირველ რიგში თათამ ახსენა უკვე და გავიმეორებ, რომ ქალების მობილობა მთელს მსოფლიოში ხასიათდება კაცების გადაადგილებისგან განსხვავებით უფრო კომპლექსური გადაადგილების ჯაჭვით. ქალები გადაადგილდებიან დღის განმავლობაში ბევრ ადგილას მოკლე დისტანციებზე. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი სატრანსპორტო სისტემა და ზოგადად რაღაცა დღის მოწყობა, როგორც არის დაგეგმილი, არ არის ხელშემწყობი მსგავსი გადაადგილების ფათერნისთვის. და გათვლილია იმაზე, რომ ადამიანი დილას მიდის სადღაც, იქ მუშაობს ან ეწავა რაღაც საქმიანობას, შემდეგ ბრუნდება სახლში. მაშინ, როდესაც ხალხს შეიძლება ჰქონდეს რაღაც, დილას ბავშვი მიიყვანოს სკოლაში, მერე წავიდეს სამსახურში, მერე შუაში მიაკითხოს დედას, ანუ რაღაც ადამიანს, რომელიც მასზე დამოკიდებულია, შემდეგ წავიდეს ბაზარში, მიიტანოს პროდუქტები სახლში, შემდეგ დაბრუნდეს სამსახურში და ანუ ბევრ პატარა ბევრ დისტანციაზე იაროს, იმიტომ რომ მათი ქალების მობილობა, ჩვენი მობილობა არის გენდერულად წინასწარ განსაზღვრული და უკავშირდება იმ გენდერულ როლებს და ვალდებულებებს, რაც ქალებს გვაქვს სახლის სამუშაოს და ზრუნვის სამუშაოსთან დაკავშირებით. რაც ითხოვს ესეთ ყოველდღიურ ჩართულობას, სხვადასხვა საქმიანობის კეთებას. და მიუხედავად იმისა, რომ ეს საქმიანობა ხშირად არაანაზღაურებადია, მას აქვს რაღაც მობილობასთან ძალიან მჭიდროდ დაკავშირებული ასპექტები, რომელიც ან მოითხოვს ქალებისგან ძალიან დიდ მობილობას და ამას შემდეგ ნახავთ, ან პირიქით სახლში კეტავს ქალს და მობილობის ბარიერად გვესახება, ხო? კვლევაში, ჩვენთან კვლევაში მონაწილეობდნენ ქალები, რომლებსაც თვისობრივი ინტერვიუების საშუალებით ვესაუბრეთ, რომლებმაც გვითხრეს, რომ იმიტომ რომ უვლიდნენ სახლში ჩავარდნილ დედას, მამას, ქმარს, ძმას, ასე შემდეგ, ისინი თითქმის ვერასდროს ვერ ტოვებდნენ სახლს, იმიტომ რომ სხვა ზრუნველი, სხვა მომვლელი არ არსებობდა, ან არ იყო მისაწვდომი მსგავსი ტიპის ზრუნვის პირთის განაწილება იმ სივრცეში, სადაც ეს ადამიანები ცხოვრობენ. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიგნება და ამბივალენტური მიგნება, რომელსაც ორი სახე ჰქონდა, იყო ის, რომ ქალები, რომლებსაც მცირეწლოვანი შვილები ჰყავდა,
ქალაქებში ცხოვრობენ, უფრო მეტ ადგილას გადაადგილდებოდნენ, იმიტომ რომ ვთქვათ, ბავშვები მიყავდათ, მოყავდათ სხვადასხვა წლებზე სკოლაში, ბაღში ასე შემდეგ. მაგრამ ის ქალები, რომლებსაც მცირეწლოვანი შვილები ჰყავდათ და სოფელში ცხოვრობდნენ, თავს იკავებდნენ ბავშვებთან ერთად გადაადგილებისაგან, იმიტომ რომ ტრანსპორტამდე გასავლელი ჰქონდათ ფეხით გზა, რაც ბავშვებთან ერთად რთული გასავლელი იყო და ინფრასტრუქტურა არ იყო ბავშვებისთვის მეგობრული. და ასევე რამდენიმე ტრანსპორტის გამოცვლა უხდებოდა ხშირად ერთი ადგილიდან მეორემდე მისასვლელად, რაც ქალაქში პრობლემა არ იყო. ასევე ჩვენ როდესაც თვისობრივი ინტერვიუების ფარგლებში გამოვკითხეთ ადამიანები 60 წელს ზემოთ ქალებმა გვითხრეს, რომ მათთვის მოუხერხებელი იყო სოფლიდან სოფელში გადაადგილება ან სოფლის შიგნით გადაადგილება, იმიტომ რომ გზებზე არ იყო მოსასვენებელი ინფრასტრუქტურა, ანუ ადამიანებს უჭერთ გადაადგილება, ვთქვათ, 40 წუთის ან ნახევარი საათის განმავლობაში მოსვენების გარეშე. და ეს ინფრასტრუქტურა არ იყო განვითარებული, ნუ არ იყო მაგალითად ამის, სადაც ადამიანს შეუძლია ჩამოჭდეს და ისვენოს, არ იყო მისაწვდომი მაგალითად წყალი, რომელიც შეუძლია დალიოს გზაზე. შესაბამისად, ისინი ცუდად გახდომის ან გადაღლის შიშით ერიდებოდნენ ერთი ადგილიდან მეორეზე გადაადგილებას. ეს არის ის ასპექტები, რაც ერთი შეხედვით, ანუ ჩვენც ვერ წარმოგვედგინა, რომ გამოიკვეთებოდა და თან მკვეთრად განსხვავებული იყო სოფელში და ქალაქში, აი მცირეწლოვან ბავშვებთან დაკავშირებით. რაც შეეხება ყოველდღიური გადაადგილების ადგილებს, ქალები ყველაზე ხშირად დადიან მაღაზიაში, ბაზარში და მარკეტში, იმიტომ რომ სახლში მიიტანონ საჭმელი, მოსა შემდეგ გააკეთებენ თავის მოვალეობა შეასრულებენ და ოჯახს გამოყვებავენ, ასე ვთქვათ. დადიან სამუშაო ადგილზე და შემდეგ კიდე ერთ-ერთი ადგილი, რომელიც ყველაზე ისეთი გამოკვეთილი იყო, იყო ან სასოფლო-სამეურნეო ნაკვეთი სოფლამცხოვრები ქალებისთვის, ან ჯანდაცვის დაწესებულება, რომელიც ასევე ძალიან მაღალი პროცენტით ამოვიდა, განსაკუთრებით კოვიდის პირობებში. ფიქრობ, რომ კოვიდმა გავლენა მოახდინა აი ამ მაჩვენებლებზეც. ზოგადად, კვლევის შედეგების განმარტებისას უნდა გახსოვდეს, რომ ჩატარდა კოვიდის ეპოქაში, როდესაც გადაადგილება იყო შეზღუდული, თუმცა ჩვენ ვეცადეთ მეთოდოლოგიურად ისე დაგველაგებინა, რომ გვეკითხა რესპონდენტებისთვის, თუ როგორი გადაადგილების რეჟიმი ჰქონდათ შეზღუდვებამდე და როგორი გადაადგილების რეჟიმი აქვთ შეზღუდვების დაწესების შემდეგ. რაც შეეხება გადაადგილების მიზნებს, ამაზე რამოდენიმეჯერ ითქვა უკვე დღევანდელ შეხვედრაზეც, რომ ძალიან ცოტა ქალი გადაადგილდება განათლების მიღების მიზნით, რაც გრძელვადიან პერსპექტივაში ქალთა ეკონომიკურ, თანაბარ ეკონომიკურ მონაწილეობაზე ძალიან ცუდ გავლენას ახდენს. სამუშაო დღეებში ქალთა მობილობის მაჩვენებელი არის ძალიან დაბალი, 16.8%-ია, სრულად რომ ავიღოთ ქალაქად და სოფლად, ქალაქად ცოტა მაღალია, სოფლად კიდევ უფრო დაბალია, მაგრამ საშუალო ეს მაჩვენებელი გამოდის. შესაბამისად, მარტო ამ ორი მაჩვენებლის ანალიზით შეგვიძლია დავასკვნოთ ის, რომ ქალთა თანაბარი ეკონომიკური მონაწილეობა ამ ქვეყანაში არის ძალიან დიდი პრობლემა და ძალიან დიდი გამოწვევა, რომელსაც სჭირდება სპეციფიური მიდგომა. ხო, გადაადგილება არის ის საკითხი, რომელსაც თუ ინტერსექციურად არ გავაანალიზებთ, ვერასდროს ვერ მივხვდებით, რა პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ მე როგორც თბილისში მცხოვრებ პრივილეგირებულ ადამიანს, რომელსაც სხვადასხვა რესურსებზე ხელი მიმიწვდება, არც ერთი აქ ჩამოთვლილი პრობლემა არ მაწუხებს და ასევე არ აწუხებს ბევრ ადამიანს, რომლებიც თქვათ თუნდაც დღეს ესწრება ამ შეხვედრას ან განიხილავს სხვადასხვა საკითხებს ან შეიძლება გეგმავს სატრანსპორტო პოლიტიკას ან ეკონომიკურ პოლიტიკას. მაგრამ როდესაც ჩავდივართ ციყმეებში და ვხედავ სხვადასხვა ტიპის მოწყობების მქონე ადამიანების გამოცდილებას, მობილობას ემატება ბარიერები და ეს ამ ბარიერების შესწავლა არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი ვიწრო ჭრილში. ამ კვლევამ ვერ მოახერხა ის, რომ ფოკუსირებულად შეესწავლა მაგალითად სოფლად მცხოვრები შეშიმო ქალების გადაადგილების ბარიერები, რაც დარწმუნებული ვარ, ბევრად უფრო მრავალფეროვანი და ყურადსაღები არის, ვიდრე ამ კვლევამ გამოკვეთა. შესაბამისად, შემოსავლის ოდენობა, როგორც მოწყობის ერთ-ერთი პირველი და უმთავრესი ბარიერი ან კაპიტალისტურ სამყაროში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ძალიან ახლა დაისახება მობილობაზე და შედეგად დაიდო შედეგი, კვლევის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი მკვირალა შედეგი, რომელიც ამბობს, რომ 28, თითქმის 40% ქალების, რომელსაც აქვთ
nolidan 300 laramde shemosavali, an sertod ar gadis sakhidan, an zalien ishvetat gadis, es zalien ishvetat gadis aris tselitsatshi orjer samjer, es ar aris ragats qverashi ertkhel radet gasla. An titkmis artoveben sakhs, imetom rom an transportis puli ara aqt, an zrunvis chanatsvlebis puli ara aqt, an tansatsmeli ara aqt rom garet gavitnen. Ეს იყო ის მაჩვენებელი, რომელსაც მე არ ველოდი, არც არც ერთ საერთაშორისო კვლევაში არ მინახავს და არც ერთ მიგნებაში, რომელსაც აქამდე წამიკითხავს, ესეთი დიდი მაჩვენებელია, ეს შინიდან არ გასვლის არ იყო, რაც ზრდის არააქტიურ მოქალაქეებს, რომლებსაც პირდაპირ ან სახელმწიფო არჩენს, ან ოჯახის სხვა წევრები არჩენენ, რაც ეკონომიკურად ძალიან ცუდად აისახება ქვეყნის მთლიანში და პროდუქტზე. Ასაკი არის კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი, უკვე ვისაუბრე იმაზე, რომ ინფრასტრუქტურა გარკვეულ ასაკს ზემოთ ადამიანებისთვის გადასაადგილებლად არის არახელსაყრელი. ასევე გადაადგილება რთულდება თუ მაგალითად ყავს დამოკიდებული პირი, რომელიც ეტლით სარგებლობს, იქნება ეს რაღაც ჩვილი თუ ეტლით მოსარგებლე ადამიანი. ეტლით მოსარგებლე ადამიანისთვის რა ბარიერებია გადაადგილებაში, ამაზე კვლევა არ აკეთებს ამ შემთხვევაში აქცენტს, თუმცა ეს უკვე ერთხელ აღვნიშნე, რომ ძალიან საინტერესო იქნება როგორც ქალაქში, ისე სოფლად ამის გამოკვლევა. ადამიანები, რომლებიც არიან შედარებით ახალგაზრდები, გადაადგილდებიან უფრო მეტ, თუმცა აქაც არის საინტერესო, როგორი ტიპის ინფრასტრუქტურები მოძებნეს ამ ადამიანებმა გადასაადგილებლად. ანუ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა არ გვაქვს, სოფლად ცხოვრობ ბავშვს, რომელიც თქვათ თბილისიდან 1 საათის სავალზე ცხოვრობს შიდა ქართლის რომელიღაც სოფელში, უნდა სასწავლებლად თბილისში სიარული, იმიტომ რომ ჩააბარა უნივერსიტეტში, თუმცა არ არსებობს ტრანსპორტი, რომელიც მისი სწავლის საათებში, დილას და საღამოს მის გადაადგილებას უზრუნველყოფდა და აქ გაჩნდა რაღაცა სატრანსპორტო სისტემები, როგორც უწოდებენ ამას საერთაშორისო ლიტერატურაში, და ეს ქალები, გოგონები ჩვენთან საუბარში აღნიშნავდნენ, რომ ისინი გადაადგილდებოდნენ ავტოსტოპის საშუალებით, რაც ჩემთვის ანუ აქამდე ამ კვლევის განხორციელებამდე დაკავშირებული იყო რაღაც ეგზოტიკური მოგზაურობის ერთ-ერთ სახეობასთან, როდესაც ადამიანები რაღაცა გამოწვევების და თავგადასავლების მიზნით ავტოსტოპს ერთჩევენ მოგზაურობის ერთ-ერთ სახეობად, თუმცა როგორც კვლევა მაჩვენა, ეგრეთ წოდებული სტოპი ბევრი ახალგაზრდა გოგოსთვის იყო ჩვეულებრივი გადაადგილების საშუალება და არის ჩვეულებრივი გადაადგილების საშუალება რეგიონებიდან, უბრალოდ სოფლად მცხოვრები გოგოებისთვის უფრო მეტად, შედარებით ცენტრალურ ადგილებამდე, სადაც ისინი ან მუშაობენ, ან სწავლობენ. ქალების ძირითადი ნაწილი გადაადგილდება ან საზოგადოებრივი ტრანსპორტით, ან ფეხით. თითქმის თანაბარი არის ეს მაჩვენებელი, და ფეხით იმიტომ, რომ უბრალოდ ხშირად საზოგადოებრივი ტრანსპორტი მიუწვდომელია და გეოგრაფიულად არ ფარავს იმ ადგილებს, სადაც ეს ადამიანები ცხოვრობენ, მუშაობენ, ან უბრალოდ გადაადგილდებიან. მარტივად გადაადგილების საშუალებების ანალიზით შეგვიძლია თქვა, რომ ქალებს საქართველოში არ აქვთ თანაბარი წვდომა გადაადგილების საშუალებებზე. მათ არ აქვთ საშუალება სასურველ დროს სასურველი მიმართულებით გადაადგილდნენ, და ეს დაკავშირებულია არამხოლოდ ზოგადად გენდერულ თანასწორობასთან, არამედ სატრანსპორტო და საგზაო ინფრასტრუქტურის ხარვეზებთან. ერთი მნიშვნელოვანი კიდევ ჩვენთვის მიგნება, რაც ამ კვლევამ გამოკვეთა, იყო ის, რომ გასაგებია, რომ ქალები ყოველდღიურ რეჟიმში გადაადგილდებიან მოკლე დისტანციებზე, მაგრამ როდესაც ქალებს ვკითხეთ ბოლოს, როდის გავიდნენ საკუთარი ქალაქიდან ან რეგიონიდან, ისინი ამბობდნენ რაღაცა 1 წლის წინ, 2 წლის წინ, 3 წლის წინ, ესეთ დროებს, პერიოდებს, ანუ რაღაცა პერიოდის განმავლობაში ადამიანები მთლიანად იყვნენ ჩაკეტილები საკუთარ ქალაქში, სოფელში ან რეგიონში მაქსიმუმ, და ისინი არ გადაადგილდებოდნენ. ერთი მაგალითად, კახეთში მცხოვრები ადამიანი ბოლოს, როდის ჩავიდა იმერეთში ან რაჭაში ან აჭარაში, ეს ამას ასახელებდნენ ხოლმე რაღაცა აი 3 წლის წინ ნათესავის გასვენებაში და ასე შემდეგ. ეს იყო კიდევ ერთ-ერთი ის მიგნება, რომელმაც ნათლად დაგვანახა, რომ ადამიანები ნამდვილად არიან, ასე ვთქვათ, გამოკეტილები იმ სივრცეში, სადაც ისინი ცხოვრობენ და მუშაობენ. საზოგადოებრივი ტრანსპორტის გარდა
სხვა ტრანსპორტი ადამიანებს ქალებისთვის ძირითადად მიუწვდომელია, თუმცა საზოგადოებრივი ტრანსპორტიც არ არის ხშირად ხელმისაწვდომი, ერთის მხრივ გეოგრაფიულად არ ფარავს ლოკაციებს და მეორის მხრივ ისინი დაუცველობაზე საუბრობდნენ. ის ტრანსპორტები ხშირად არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელიც მისაწვდომი იყო მათთვის, იყო გაუმართავი, მძღოლები იყვნენ არაკვალიფიციურები მათი თქმით და ასევე ვირუსის პერიოდში არ არსებობდა პრევენციული ღონისძიებები, რომლებიც გადადების საფრთხეს შეამცირებდა და ამიტომ ისინი თავს არიდებდნენ საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილებას. ძალიან მცირე პროცენტია, 10%, რომელიც პირადად ფლობს ავტომობილს. კაცი, ოჯახის კაცი წევრები სად მიდიოდნენ, როგორ მიდიოდნენ და როდის მიდიოდნენ, ამაზე იყო დამოკიდებული მათი მობილობა და ისინი ამბობდნენ, რომ ხშირად შეიძლება ვთქვათ, რაღაცა ჰქონდათ დაგეგმილი, მაგრამ შემდეგ მათმა მეუღლემ გადაიფიქრა, ან თუ არ ჰქონდა და რამოდენიმე დღის განმავლობაში ვთქვათ, ვერ შეასრულეს ის საქმიანობა, რა საქმიანობაც ჰქონდათ დაგეგმილი. ეს ასევე ხელს უშლის მათ გადაადგილებას მუშაობის თვალსაზრისით და მუნიციპალურ სატრანსპორტო პოლიტიკას, როდესაც გადავხედავთ ამ კუთხით, ანუ რამდენად ასახავს გენდერულ ასპექტებს, არა ზოგადად რამდენად შესაძლოა ასახავდეს, ან ხვდებით, რომ საერთოდ არ არის დაგეგმილი ქალთა საჭიროებებზე მორგების თვალსაზრისით. მეტიც, ანუ თვითონ მუნიციპალიტეტების უმრავლესობას გრძელვადიანი რაღაც სატრანსპორტო პოლიტიკა ან ამ საკითხებზე მომუშავე სპეციალური სამსახური არ გააჩნია. სამწუხაროდ გენდერული ასპექტების და სატრანსპორტო პოლიტიკის საკითხების კავშირის და კვეთის და გამოკვეთა და დანახვა უჭირდათ ადამიანებს, როდესაც მათ ვესაუბრებოდით, იმიტომაც რომ ეს საკითხი ანუ ახალია და აქამდე ამაზე არ გვისაუბრია და იმიტომაც რომ ეს საკითხი ასევე არ იყო რაღაცა ესეთი გახმაურებული საკითხი სამოქალაქო საზოგადოების და ქალი აქტივისტების ან ამ უფლებებზე მომუშავე ადამიანების კუთხიდან და ძირითადად რაც გამოიკვეთა არის ის, რომ თვითონ მუნიციპალიტეტების თანამშრომლებიც, ანუ ამ მუნიციპალიტეტების მცხოვრებლები არიან და ისინიც გრძნობენ იმ ბარიერებს, რომელიც არსებობს სატრანსპორტო პოლიტიკის კუთხით და ასახელებენ ყველაზე ესეთ მნიშვნელოვან გამოწვევად კერძო ტრანსპორტის ოპერირებას, რომელიც ყველა მაცხოვრებლებისთვის მისაწვდომი არ არის, მორგებული არ არის მათ საჭიროებებზე და ძირითადად აი თვითნებურად არის რეგულირებული და ეს არ არის რაღაცა საერთო რეგულირება, რომელიც ერთია სატრანსპორტო პოლიტიკას მიყვებოდა. შესაბამისად, კვლევას აქვს რეკომენდაციები, რომ მობილობასთან დაკავშირებით ინფორმაცია შეგროვდეს და გაანალიზდეს ცენტრალურ და მუნიციპალურ დონეებზე. მათ შორის ეს უნდა იყოს აუცილებლად გენდერულ ჭრილში შეგროვებული დაზაგრეგირებული სტატისტიკური ინფორმაცია, იმიტომ რომ უკეთესად დაიგეგმოს სატრანსპორტო პოლიტიკა. სხვადასხვა კვლევები საერთაშორისო დონეზე, როდესაც ჩვენ ნახულობდით, იყენებდნენ Google-ის, Vodafone-ის და სხვადასხვა ქსელურ მონაცემებს გადაადგილების მარშრუტების და რეჟიმების გასაზომად. და ის, ანუ ისინი რეაგირებას აკეთებდნენ არა მხოლოდ რაღაცა გრძელვადიან სამომავლო ყუთლიან პოლიტიკა, ანუ COVID-ის პერიოდში სატრანსპორტო შეზღუდვა იქნებოდა ეს თუ ფასების ზრდა თუ ნებისმიერ ტიპის ეკონომიკური საქმიანობის დაგეგმვა, არსებობს რაღაც ხელმისაწვდომი მონაცემები, რომელიც უბრალოდ გაჩვენებს მაგალითად პარკებში და საჯარო სივრცეებში რამდენად გაიზარდა ქალების და კაცების გადაადგილება, რამდენად შემცირდა ჯანდაცვის დაწესებულებებში სიარული COVID-ის დროს, რაც ძალიან ბევრ რაღაცაზე იძლევა ინფორმაციას. მაგალითად, თუ ჯანდაცვის დაწესებულებებში შევამცირეთ ახლა პროფილაქტიკური მიზნით სიარული, გრძელვადიანი პერიოდში შეიძლება ამან მოგვცეს რაღაცა დაუგეგმავი და გართულებული დაავადებების რისკი. ხო, ამ საკითხებზე ადამიანები მსჯელობენ მობილობის ფატერნების დაკვირვების შედეგად და ეს საკითხები ასევე უნდა იყოს ჩვენი სტატისტიკის სამსახურის და მთავრობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, რომ შეისწავლოს და ამას დააშენოს თავისი პოლიტიკა, განსაკუთრებით ქალთა ეკონომიკური გაძლიერება, რაც ახლა ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, მე როგორ რამდენადაც ვიცი,
ჩვენი მთავრობისთვის და პარლამენტისთვის წარმოუდგენელია მისი განხორციელება მობილობის ბარიერების მოხსნის გარეშე, იმიტომ რომ არა მარტო სამთავრობო და ყოველდღიური პოლიტიკა და საქმიანობები, აი საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ განხორციელებული ან არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ განხორციელებული პროექტების შეფასებისას ძალიან ხშირად ქალები, რომლებიც სოფლად ცხოვრობენ, ამბობენ, რომ იმიტომ ვერ ებმებიან ეკონომიკურ საქმიანობაში ან პროექტულ აქტივობებში, რომ მათ არ აქვს გადა ადგილების საშუალება, იქნება ეს განათლების მიღება, იგივე საჩვენებს სახალხო დამცველის კვლევებიც, რომელიც ეხება მაგალითად სხვადასხვა პროექტ სახელმწიფო მიერ დაფინანსებულ პროექტებში ქალთა ჩართულობის და გაძლიერებაზე მათი ზეგავლენის ასახვის მაჩვენებლებს და ასე შემდეგ. ხო, ეს არის რაღაც ეს ძირითადი ასპექტი, რომელიც ყველას ყოველთვის დაინტერესებს, თუ იქნება ამ კუთხით ინფორმაცია გაანალიზებული. იგივე რეკომენდაცია არის ადგილობრივი თვითმართველობების დონეზე, მათ შორის იმაზე, რომ მობილობის პოლიტიკა, სოციალური და ურბანული სატრანსპორტო სქემა იმგვარად დაიგეგმოს, რომ ითვალისწინებდეს მოსახლეობის მობილობის პოტენციალს და რესურსებს და ასევე გადაადგილების რეჟიმებს. ხიად მაგალითად ერთი სოფლიდან ცენტრისკენ ტრანსპორტი გადის დილის 6 საათზე და უკან ბრუნდება 2 საათზე, ანუ არანაირად არ ითვალისწინებს ეს ადამიანების არც სამუშაო დროს, არც გადაადგილების რეჟიმს, რაც ხშირად მას გამოუყენებელ რესურსად აქცევს. ასევე სატრანსპორტო მომსახურება უნდა მიესადაგოს სხვადასხვა შესაძლებლობის მქონე ადამიანების საჭიროებებს და განსაკუთრებით სპეციალური საჭიროების მქონე ადამიანებს, არის საკუთარი გადაადგილებასთან დაკავშირებული ინფრასტრუქტურა, იქნება ეს დიდი გზატკეცილები, რომელსაც ჩვენს ქვეყანაში ამ ბოლო დროს ხშირად აგებენ, თუ მცირე ინფრასტრუქტურა, გარეგანათება, დასასვენებელი ადგილები, გაჩერებები და ასე შემდეგ მოწყობისას უნდა გაითვალისწინონ ქალთა საჭიროებები და განსაკუთრებით სპეციალური საჭიროებების მქონე ქალთა საჭიროებები. და ეს უნდა გაითვალისწინონ ნიშნავს იმას, რომ ქალები უნდა იყვნენ ჩართული სატრანსპორტო პოლიტიკის შემუშავების პროცესში და გადაწყვეტილების მიღებ დონეზე უნდა გეგმავდნენ და ახორციელებდნენ იმ პოლიტიკას, რომელიც ეხება ქალთა მობილობას, რადგან ამ ყველაფრის გარეშე წარმოუდგენელია ქალთა თანაბარი მონაწილეობა როგორც პოლიტიკურ, ისე ეკონომიკურ და ზოგადად სოციალურ ცხოვრებაში. მადლობა. ანა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო მიგნებების წარმოდგენისთვის. ჩემი მხრიდან დავამატებდი ერთ საკითხს, უფრო სწორედ ხას გაუსვამდი იმას, რომ კვლევამაც კარგად წარმოაჩინა ის თავისებურებები, რაც გადაადგილებასთან არის, მობილობასთან არის დაკავშირებული. მაგალითად, ყველა ჩვენგანი ვთანხმდებით ალბათ, რომ ხანდაზმული ოჯახის წევრები იშვიათად ან საერთოდ არ გადიან სახლიდან იმ სხვადასხვა სერვისებისა თუ სხვადასხვა მისაწვდომობის პრობლემების გამო, და ეს კვლევამაც ძალიან კარგად აჩვენა, რომ ადამიანების ნახევარი დაახლოებით ჩვენი გამოკითხულისა საერთოდ არ ტოვებს სახლს. ასევე მნიშვნელოვანია ის მიგნება, რომელიც აჩვენებს ეკონომიკური შემოსავლის პირდაპირ კავშირს მობილობასთან, რაც ისევ და ისევ მიუთითებს საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარების აუცილებლობაზე, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს ტაქსების თუ სხვა კერძო ავტომობილის დაქირავების ხარჯები ცხადია დაბალი შემოსავლის მქონე ადამიანებს არ გააჩნიათ. ჩვენ როდესაც საუბრობთ ავტომობილის ფლობის ან მართვისმოწმობის ფლობის მაჩვენებელზე, ჩვენ ცხადია არ გულისხმობთ იმას, რომ ოჯახის ყველა წევრს უნდა ყავდეს ავტომობილი. არამედ საუბრობთ იმაზე, რომ ტრანსპორტის არარსებობის პირობებში კერძო ავტომობილის ფლობა აადვილებს მობილობას და შესაბამისად ერთი მხრივ აუცილებლად უნდა განვითარდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რათა ეს ბარიერი აღმოიფხვრას, და მხოლოდ იმის საილუსტრაციოდ არის ეს ციფრები მოყვანილი, რომ კერძო ავტომობილის ფლობა არ ნიშნავს ოჯახში, არ ნიშნავს იმას, რომ ქალს აქვს მასზე სრული თავისუფლება, თავისი შეხედულების სამებრ გამოიყენოს ის. ამიტომ ეს არგუმენტი, რომ აი ყველა ოჯახს უკვე მანქანა ყავს, ქალების შემთხვევაში ნამდვილად ესე არ არის, და როგორც წესი ისინი ერგებიან ოჯახის სხვა წევრების აუცილებელ საჭიროებებს. და ბოლოს მინდა აღნიშნო ხაზგასმით ისიც, რომ ქალები სახს ტოვებენ მხოლოდ და მხოლოდ გადაუდებელი აუცილებლობისას, და წარმოუდგენლად დაბალია ის მაჩვენებელი, რომელიც მათი თავისუფალი დრო
დროის განკარგვის იქნება ეს, არ ვიცი, რეკრეაციისა თუ დასვენების თუ არ ვიცი, საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში გადაადგილებისთვის გამოიყენება, რაც ორ ფაქტორზე შეიძლება მიუთითებდეს: ზრუნვის მაღალ ტვირთზე ოჯახებში და ასევე ტრანსპორტის მისაწვდომობის პრობლემებზე. მადლობა თათა და ანა, ძალიან საინტერესო პრეზენტაციისთვის. მეც თავი ვერ შევიკავე და დავამატე მიგნებებზე. დიახ, თათას თხოვ მიგნებებზე და შემდეგ ნიკო ყავს, რომელსაც სურს კომენტარი. თათა გისმენთ. ჩემთვის რაც მნიშვნელოვანი იყო, ორ რამეს გამოვყოფთი. ერთი არის ანა მახსენა, ხო, ეს ავტოსტოპის საკითხი და ავტოსტოპის საკითხი გამოიკვეთა ასევე სკოლის მოსწავლე გოგოებში. 18 წლის გოგოებთან ქონდა ჩვენ ინტერვიუები და მათ გვითხრეს, რომ არ დადის ტრანსპორტი სკოლიდან, თქვათ, იმ მასწავლებლამდე, სადაც ისინი ემზადებიან, ამიტომ ნებისმიერ ამინჩ იქნება ეს თოვლი, წვიმა, მზე თუ არ ვიცი, დგანანდა ელოდებიან ავტოსტოპს, რომ გაყვნენ კონკრეტულ ადგილამდე. ასევე იყო შემთხვევები, როცა მაგალითად ქუთაისიდან თბილისამდე რომ მარშრუტკა მოდის, იმას ხვდებიან სადღაც შუაგზაში, იციან რომ ეს მარშრუტკა სადღაც გაივლის და ეგრე მიყვებიან რაღაც მანძილებს მოკლედ. ანუ სტაბილურობის განცდა ამ ადამიანებს არ აქვთ, რომ სადღაც კონკრეტულ ადგილას მიხვალ და ჩაჯდები მარშრუტკაში და სადმე წახვალ. ანუ ხარ სრულიად გაურკვეველ სიტუაციაში. ასევე იყო შემთხვევები, როცა მაგალითად კერძო სატრანსპორტო საშუალებებზე როცა ვლაპარაკობთ და ვიცით, რომ კერძო მფლობელებს აქვთ მხოლოდ მოგების სურვილი, ხო, როცა ოპერირებენ კონკრეტულ სივრცეში, მაგალითად ისინი არ წავლენ რეგულარულად, რა, არ წავლენ 12 საათზე, არ წავლენ 3 საათზე, 6 საათზე, ისინი ელოდებიან ამ მარშრუტკების და ავტობუსების გავსებას. და ეს თქვათ ადამიანისთვის, რომელიც მოდის სამსახურიდან ან წასულია პროდუქტებზე, ასევე არის გაურკვეველი სიტუაცია, იმიტომ რომ არ იცი სახლში როდის დაბრუნდები, არ იცი შინშრომას როდის გააგრძელებ და ესეც არის ძალიან დიდი ბარიერი, ანუ დროითი უთანასწორობის კუთხით, ანუ არ იცი შენ რა დროს მოგიწევს გაჩერება კონკრეტულ ადგილას, რომ სახლამდე მიაღწიო და ეს ორი ამბავი იყო ჩემთვის მნიშვნელოვანი მიგნება ასევე. მადლობა თათა, სანამ შეკითხვებზე გადავიდოდეთ, ნიკოს სურს კომენტარი და უსმენთ ყურადღებით. ძალიან დიდი მადლობა ეკა და ძალიან დიდი მადლობა ანა და თათა, ესეთი განსხვავებული და მე ვიტყოდი არასტანდარტული კვლევისთვის, იმიტომ რომ ჩვენ აქამდე ესეთი კვლევები არ მოგვისმენია და არ ჩაგუტარებია. და შესაბამისად, რამდენადაც მეთოდოლოგია იყო განსხვავებული, კვლევა იყო განსხვავებული, შესაბამისად ისეთი არასტანდარტული და განსხვავებული იყო მიგნებებიც და ძალიან საინტერესოა. კარგი გაგებით განსხვავებული ამას გულისხმობ. რაზეც აქამდე ალბათ არავის არ გვიფიქრია. თუნდაც იგივე მაგალითად გადაადგილება სტოპის საშუალებით, ხა ამაზე ნამდვილად არავის არანაირი ინფორმაცია და სტატისტიკა და კვლევა არ ჩაუტარებია. ერთი რას რისი თქმაც მინდა, ეს არის, რომ კარგი იქნებოდა ანა აღნიშნა თავიდან, რომ კაცებთან დაკავშირებით, კაცების მობილობის კუთხით, ანუ კვლევა არ ჩატარებულა. მე ვფიქრობ, რომ კარგი იქნებოდა და ალბათ მომავლისთვის, რომ გავითვალისწინოთ ყველამ ერთად, კარგი იქნება, რომ კაცების კუთხითაც ყოფილიყო ეს კვლევა, რომ გარკვეული შედარების საშუალება გვექნებოდა. ანუ უფრო ცხადად დავინახავდით, რა პრობლემები არის კონკრეტულად ქალებთან მიმართებაში ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აქტივობა, რომელიც მაგალითად იყო იქ ნახსენები, თქვათ, ქალების მობილობის კუთხით, ალბათ კაცებსაც ეხება. მე ჩემი თავი ძალიან ბევრ მობილობაში დავინახე, რაც იყო, ასე რომ კარგი იქნებოდა რომ ეს გამოჩნდა ყოფილიყო, თუმცა მესმის, რომ რესურსები შეზღუდულია, თან ეს თუ არ ვცდები კოვიდის პერიოდში ჩატარდა, ხო, ეს კვლევა და უფრო გართულებული იყო ამის გაკეთება და მომავალში შეიძლება რომ ეს გავაკეთოთ. სახლიდან გასვლის საკითხი იყო ჩემთვისაც ცოტა ეს ვთქვათ ახალი მიგნება, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროცენტული მაჩვენებელი იყო იმ ადამიანების, რომლებიც სახლიდან არ გადიან საერთოდ. სახლიდან გასვლა, ნუ ყოველშვაში მე ესე აღვიქვი, იგულისხმება, რომ საკუთარი სახლიდან, საკუთარი ეზოდან არ გადიან, ხო? ესე აღვიქვი და ძალიან გამიკვირდა, რომ ამხელა პროცენტული მაჩვენებელი ჰქონდა ამას, რომ რამდენიმე წლის განმავლობაში თუ არ ვცდები, ხალხი არის ესე სახლში და საერთოდ არ გადის. აქ საინტერესო არის, თუ რა თქმა უნდა შეზღუდულ შესაძლებლობებზე არ ვსაუბრობთ, აქ საინტერესო არის თვითონ ასევე მიზეზი, რატომ არ გადის ეს ხალხი სახლიდან. ანუ შეიძლება გახვიდე უბანში, თუნდაც ტრანსპორტი გასაგებია, შეიძლება პრობლემა იყოს, თქვათ, მაგალითად რეგიონიდან რეგიონში გადასვლა, მაგრამ ის, რომ სახლიდან საერთოდ არ გადიხარ,
anu amas reba transporti saertot arts chirdebodes, vtkvat gverze mezoblat ro gakhvrdian, kuchashi gakhvrdian, ravit tsentrshi akhvrde sopelshi an khalakshi. Ეს არის საინტერესო, მაინტერესებს თუ იყო ესე ესეთი კუთხით თუ დაინახეთ, რომ ან თუ კითხეთ ამ ადამიანებს, რატომ არ გადიან სახლიდან, იმიტომ რომ ეს ჩემთვისაც მართლა აღმოჩენა იყო, ამ ხელ ამოჩენებს არ ვეუბნებ, რომ ისე რა თქმა უნდა გასაგებია, რომ ხანდაზმული ადამიანები ხშირად უფრო მეტ დროს ატარებენ სახლში, იმიტომ რომ თქვათ გარეთ. Da, ასევე ძალიან საინტერესო იქნებოდა მესმის კიდევ და კიდევ მიმეორებ ამას შეზღუდული რესურსების პირობებში მოგიხდათ ამის გაკეთება თან პანდემიის პირობებში და გადაადგილება რთული იყო და კვლევის ჩატარება შესაბამისად. Საინტერესო არის ძალიან ეს პრობლემები, რომ დავყოთ თქვათ პანდემიის პირობებში როგორ იყო ეს პრობლემა და მანამდე. Вот, რა პრობლემები ჰქონდათ პანდემიამდე და რა პრობლემები დაემატათ პანდემიის შემდეგ. გასაგები არის, რომ პანდემიამ გააუარესა მდგომარეობა, ზოგადად უფლებრივი მდგომარეობა გააუარესა ქვეყანაში ბევრი მიმართულებით და მათ შორის ერთ-ერთი პირველი მოახდინა გავლენა მობილობაზე, ხო, ადამიანების, კაცების, მათ შორის ქალების ბუნებრივია. Da, ძალიან საინტერესო იქნებოდა, რომ ამ წელშიც დაგვენახა, რომ შეიძლება მე გამოვტოვე რაღაც ყოველ შემთხვევაში პრეზენტაციის დროს, მაგრამ მე გამოვტავე ნიკო და განახორციელე. ანუ რა პრობლემები ჰქონდათ მანამდე, როგორი ხასიათი და რა ხარისხის პრობლემები ჰქონდა და შემდეგ უკვე როგორ გამწოდა ეს პრობლემები ვთქვათ პანდემიის დროს. საბოლოო ჯამში შეჯამების სახით ძალიან დიდ მადლობა მინდა გითხრათ. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადავხატო სახალხო დამცველს და მწიან სახალხო დამცველს საპარას და ყველა ადამიანს, რომელიც მსგავს საკითხებში არის ხოლმე ჩართული, იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის საშუალება იმის, რომ რაღაც ისეთ საკითხებზე მივაქციოთ ყურადღება, რაზეც ვთქვათ აქამდე შეიძლება არ გვიფიქრია და შეიძლება არ ვთვლიდით, რომ მნიშვნელოვანი იყო, რომ უნდა გვეფიქრა. ასე რომ ეს კარგი არის თქვენი ეს საქმიანობა, ამას ძალიან მივესალმებით და დიდ მადლობას გიხდით ამისთვის. Ნიკო, ძალიან დიდი მადლობა. ორ საკითხზე გავამახვილებ ყურადღებას. პირველი, ნამდვილად ეს კვლევას აქვს შეზღუდვა, რომ ის არიძლევა შედარების შესაძლებლობას კაცების და ქალების გადაადგილებაზე, თუმცა ჩვენ ეს დათქმა გვაქვს ამ კვლევის ფარგლებში და ნამდვილად საინტერესო იქნება ის განსხვავებები, თუმცა რაღაც ასპექტებში, როდესაც ავტომობილების ფლობის ან მართლმსაჯულის ფლობის მაჩვენებლებს უყურებ, შეიძლება რაღაცა დასკვნების გამოტანაც და განზოგადებაც. ანას ვთხოვო პანდემიის გავლენაზე უპასუხოს, რადგან გვაქვს კვლევაში ეს ასპექტიც დანახული. ერთი შეკითხვა შემოვიდა, რამდენი ადამიანი გამოიკითხა ამ კვლევის ფარგლებშიო? Და გიპასუხებთ, რომ 814 ქალი გამოიკითხა საქართველოს 4 რეგიონში. ეს კვლევა იყოს რაოდენობრივად. რაოდენობრივად. ცხადია, თუმცა ფოკუს ჯგუფების და ჩაღმავებული ინტერვიუების ფარგლებში დაემატა ასევე რაოდენობა, თუმცა ეს რაოდენობრივი კვლევა განსაზღვრული იყო წინასწარ სტატისტიკოსის და სტატისტიკის ანალიტიკოსის მიერ და გვაძლევს შესაძლებლობას განვაზოგადოთ და ვთქვათ, რომ ამ რეგიონებისთვის, რომლებიც იყო ჩვენი კვლევის სამიზნე, ეს პრობლემა არის დამახასიათებელი და ეს რაოდენობა მათ შორის რომელ უბანში, რომელ სოფელში, რომელ ქალაქში, რა საკობრივ ჯგუფს და როგორ გამოვიკითხავდით, ეს ყველაფერი იყო მეთოდოლოგიურად წინასწარ შეთანხმებული და გაწერილი. ანა, გთხოვთ უპასუხოთ ნიკოს და შემდეგ სხვა შეკითხვებსაც მოვისმენთ. ხო, აი თან გავეზიარებ პანდემიის გავლენას ხალხთა გადაადგილების რეჟიმებზე და აი ამ დიაგრამას, რომ ხოთ იმედია ხედავთ. ჩემ ბრალია მე გამომრჩალა თომღაც ეს საკითხი, რომ ჩამესვა პრეზენტაციაში და მე საერთოდ თამომივარდა თავიდან. მიუხედავად იმისა, რომ ამით დავიწყე, რთული იყო პანდემიის დროს ადამიანებისთვის გეკითხა გადაადგილების შესახებ, ყველა სახლში იყო, ყველა ჩაკეტილი იყო და მეთოდოლოგიურად მოგვიხდა რაღაცა ისეთი კითხვარების შემუშავება, რომელიც აი ამ საკითხებს ასახავდა და დაიჭერდა და ჩვენ გვაინტერესებდა პირველ რიგში როგორი გავლენა ქონდა, იმიტომ რომ რასაც ვხედავთ პანდემიის დროს, ყველას ქონდა შეზღუდული გადაადგილება, მაგრამ ქალები, რომლებიც მუშაობდნენ ისეთ სივრცეებში, რომლებიც აგრძელებდა მუშაობას, მაგალითად იყვნენ აფთიარქში კონსულტანტები ან იყვნენ ექთნები ან ასე შემდეგ, სხვადასხვა სერვისის ინდუსტრიაში იყვნენ ჩართული, რომელსაც კოვიდის დროს არ შეუწყვეტია საქმიანობა, მათ უწევდათ გადაადგილება და ისინი ხშირად იყვნენ დამოკიდებული ან ერთმანეთის გადაადგილების საშუალებებზე, ან დამსაქმებლის მიერ უთურნო ყოფილ გადაადგილების საშუალებებზე, ან ტაქსებზე, რაც ძალიან ზრდიდა მათი გადაადგილების ბარიერებს და ხარჯებს.
Zogadat, გადაადგილება პანდემიის პერიოდში შემცირდა სატრანსპორტო მოძრაობის შეზღუდვის გამო და თუ მან გავაკეთებთ კორელაციას იმასთან, რომ ქალების ძირითადი ნაწილი გადაადგილდებოდა საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მარტივია ვთქვათ, რომ ვის დაარტყავს ყველაზე მეტად საზოგადოებრივი ტრანსპორტის შეზღუდვა, ასევე ონლაინ მუშაობის და სწავლების გამოც იყო მნიშვნელოვანი შემცირება და საერთო ჯამში რესპონდენტთა უმეტესობა, აბსოლუტური უმეტესობა, 80% აღნიშნავდა, რომ პანდემიამ იმოქმედა მათ ყოველდღიურ მობილობაზე. ასევე მნიშვნელოვანი არის ეს მაჩვენებელი, როგორ შეიცვალა გადაადგილების საშუალებები უმეტეს ქალებს, რომლებიც ჩართული იყვნენ კვლევაში. ერთი რეგიონი პასუხი ჰქონდათ, რომ ისინი ვერ იყენებდნენ საზოგადოებრივ ტრანსპორტს და უწევდათ ან ტაქსით გადაადგილება, ან ფეხით გადაადგილება, ან რაღაც ავტომობილით გადაადგილება, რომელიც არის მათთვის მისაწვდომი და ეს თითქმის თანაბარი იყო. კიდევ ერთ საინტერესო მიგნება, რასაც ხაზს გავუსვამდი, იყო ის, რომ რეგიონების მიხედვით არ განსხვავდებოდა ძირითადად მონაცემები. ზოგადად ვამბობ, აი ყველა მონაცემი ხო ესეთი განსხვავებული რეგიონებია, აი კახეთი სრულიად სხვაგვარი მოწყობის არის, შიდა ქართლში არის კონფლიქტთან დაკავშირებული პრობლემები და შესაბამისად სხვანაირი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა, თქვათ სრულიად სხვანაირი არის იმერეთი და ასე შემდეგ, ხო? ამის მიუხედავად მიგნებები, რომელიც გამოისახა ქალთა ყოველდღიური გადაადგილების გენდერულ ასპექტებთან დაკავშირებით, რეგიონებს შორის იყო ერთნაირი, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს ეკონომიკური და სოციალური, როგორ ვთქვა, გავლენა ქალთა გადაადგილებაზე იმდენად დიდია და ქვეყანაში ეს იმდენად ერთგვარია, რომ ანუ უკვე რაღაცა რეგიონებს თავისი დამახასიათებელი ნიშანთვისებები არ აქვთ. აი ძალიან ცოტა მცირეგან, რაც თითქმის, როგორც ჩვენი სტატისტიკოსები გვეუბნებოდნენ, არც იყო ყურადმისაღები განსხვავებები და შეგვეძლო ზოგადად ვთქვათ, რომ ამ ოთხ რეგიონში ერთნაირი მიგნებები არსებობს, მათ შორის პანდემიაზე დაკვირვების კუთხითაც. ერთ მაგალითს გავიხსენებ ამაზე, რომ ქალებზე უფრო მეტად იმოქმედა ამ შეზღუდვებმა. ერთი ქალი თუ არ ვცდები გორიდან ან ახლომახლო სადღაც გორთან, გვეუბნებოდა, რომ შეზღუდვა რო იყო, რომელიც მანქანაში რაღაც რაოდენობის აკრძალვას ითვალისწინებდა. ამათ ოჯახში ყავდათ 11 მეტი ბავშვი, ვიდრე დაშვებული იყო და ეს ქალი პანდემიის განმავლობაში უბრალოდ სახლიდან ვერ გადიოდა, იმიტომ რომ ბავშვებს ვერ უტოვებდა ვერავის, მაგრამ ამ კაცის მობილობა არ შეზღუდულა არც ერთი დღე. ანუ ეს ქმარი ყოველდღე გადაადგილდებოდა ისე, როგორც იქამდე გადაადგილდებოდა, მაგრამ ეს ქალი სახლიდან საერთოდ აღარ გამოდიოდა, იმიტომ რომ ერთი ბავშვი რჩებოდათ მოკლედ სახლში და ეს ქალი ამ ბავშვთან უნდა ყოფილიყო. ასევე იყო შემთხვევები, როცა გვერდზე სოფელში მცხოვრებ დედასთან ვერ ახერხებდა ქალი მისვლას პროდუქტების მისატანა თან ისევ ზრუნვის შრომის გასაწევად, ხო? იმიტომ რომ იქ არის ტაქსები არის უმეტესად და მეზობელს თუ თხოვ რომ წაგიყვანოს, ხო? და აი ესეთი არაფორმალური ურთიერთობებით გადიოდნენ ფონს, რომ ან საჭმელზე ჩასულიყვნენ რეგიონულ ცენტრში, ან ვიზაც უნდა ეზრუნათ იმასთან მისულიყვნენ. რა, ამიტომ ცალსახად გარდა იმისა, რომ თქვა გაუძვირა ქალებს მობილობა, იმიტომ რომ ანამაც თქვა რომ ეს ქალები უბრალოდ ვერ შეზღუდავდნენ, ხო? სამსახურში წასვლას და წამოსვლას უნდა დაელაგებინათ, ისე მომსახურების სფეროში უნდა ყოფილიყვნენ. ამის გარდა კიდე ბევრი პრობლემა შეუქმნა განსაკუთრებით ქალებს მოკლედ ამ რეგულაციებმა. მადლობა თათა და აუცილებლად თქვათ ისიც, რომ კულტურული ფაქტორები, რა თქმა უნდა, არსებობს საქართველოში. კულტურულ ფაქტორებში გულისხმობ იმას, რომ უცხო ადამიანის მანქანას ვერ გაყვები და ხშირად ჩვენი შეხვედრებისას ქალები სწორედ ამას მიუთითებენ, რომ რადგან თვითნებურად მოძრაობს ხშირ შემთხვევაში ტრანსპორტი, ეს კერძო კომპანიები ახორციელებენ მომსახურებას და შეიძლება ბოლო მიმართულება საერთოდ გააუქმონ, შესაძლებელია, რომ საერთოდ გარეთ დარჩნენ, არ ქონდეთ ტაქსის ფული და ასევე უცხო კაცთან ან სხვა ადამიანებთან ერთად მგზავრობის შემთხვევაში სახლში, ოჯახში და საზოგადოებაში შეექმნათ პრობლემები და ბევრი ამბობდა იმას, რომ თუ ახლობელი ან ათესავი ან ოჯახის წევრი არ არის, ის უცხო ავტომობილს ვერ გაყვება სწორედ მხოლოდ ამ მხოლოდ აი ამ ფაქტორების და ბარიერების გამო. ერთი საკითხი იყო წყალტუბოდან, რომ ეს არ არის სოფელ დღნორისას ავტობუსიო, თუმცა ეს ფოტო გადაღებულია ჩვენი კვლევის ფარგლებში, გასულ წელს დავდიოდი ჩვენ ძირითადად და ეს იყო ავტობუსი, რომელიც ხალხით მოძრაობდა. ნამდვილად წარწერაც აქვს მას და არ ვიცი, შეგიძლიათ ადგილზე დააზუსტო, ჩება რაიმე კერძო ტიპის მარშრუტია, რაც პრაქტიკაა რეგიონებში, ამიტომ გიდასტურებთ, რომ ნამდვილად ჩვენმა
Colegam gadaigo, chvani colega, kvestreba shekhvedras da namdulot gidasturebt, rom es tsqaltobas munitsipalitetis transportia, romashits es ar iqo gacherebuli, es o khalkhit mozdravi avtobusi gadaghebis momentshi. Raudenobasan dakavshirebit upasuxe, madloba komentaristvis Gurias, romelits saubrobs qlevis, ase vtkvat, shedegebze da mis mishnalobaze getakhvebit, rom namdulot dasafikrebelia upirvelesat da shemdeg tsadia samokmedo ეს მიგნებები. Მე ვთხოვ თუ აქვს ვინმე შეკითხვა, მოსაზრება, გვაქვს დარჩენილი დრო დისკუსიისთვის და სიამოვნებით მოვისმენთ თქვენ შეფასებებს. Ასევე კვლევის ფარგლებში ჩართულ ადამიანებს, ჩემს კოლეგებს თუ აქვთ რაიმე მაგალითის გაზიარების სურვილი, დამატების სურვილი, ცხადია მათაც ვთხოვ, რომ თავისუფლად იგრძნონ თავი. Უკაცრავად მოგესალმებით. Diagnatia gismend, ce ta șoridan ismis tu cunii xma, magram gismend. Zesta cu ismis municipalitate ismerida. Ce n-ar nișul ăsta dacă aș urebi ce ochi, să fac o dam solis aparat, istea sau băsulatis, dam să chichi ăsta dacă aș urebi conda sau verda, minda matloba gadagi hadot am lobistuis, o la adamias, chartul lobistuis, magram meti. Ეს რაღაცას მინდა ხაზი გაუსვა, რომ მართლა რადგან ჩვენ გენერალ თანასწორობაზე საუბრობთ, ბატონმა ნიკომაც აღნიშნა. Კაბოტანათია ძალიან ცუდად ისმის თქვენი ხმა, თითქმის არ გესმის. Მაინც სამწუხაროა ძალიან. ეხა გესმით უკვე? Ეხა ისმის უკვე, დიახ. Dia. Anu, mă minda xazi gauso e trames, ca rom, sa ciro ebebi, am sa transporto, sa șole ebebi, mobil obis, picro, rom, rogurt scalbat, on e sa se eknebat, mama ca sepsa, socialul economic, urim, cum ar fi dan cam din ele, mă mes, misis, genderul isa, itrebi, sa dat scalbat, on e biganit, dian, met ad, se utcoat, armii de situa, cam ui, ca ne magram, ceaguras, magram, zogadat dgas es problema da pikrop mainz es damokidebulia im kerzo sektorze romelistvisats es biznes tsarmoadgens pikrop rom sakhmtsipom unda tavidanve gaithvalitsinos tundat satendero pirobebshi anu patara khalakhebs magalitad zestafons ara aks sakutari autoparki ise rogorc tbilis da ak amiton gadaadgilebis memsakhurebas etseva kerzo kompaniebi amiton fikrob rom sakhmtsipo mai unda gaithvalisnos tavdapirodat ro satendero pirobebshi chaidos is ro magalitad kerzo kompaniebi zog shemtkhovashi tu arakt arqavt mgzavri ar akhortsieleben samarshuto gadaadgilebas da am shemtkhovashi sheidzleba adamian zan mishnolovani saqirobis dakmaqopileba gauchirdes da ravitsi da i tu es pirobebi cha აი დებათ კო რა აი რაღაცნაირად შეეზღუდებათ იმათ აი ეს თავ თვითნებური გადაწყვეტილება და მხოლოდ ანუ შეიძლება ერთ კონკრეტულ სოფელში მაგალითად მისი სატრანსპორტო საშუალების გადაადგილება არ იყოს მოგების მომტანი მაგრამ დანარჩენ სამ სოფელმა სამი სოფლის ასე ვთქვათ აი ამ სამაშუტო ხაზმა გადაფაროს იმის წამგებიანობა რო ვისაუბროთ მოგების თვალსაზრისითაც და ამიტომ ვფიქრობ რომ ისე უნდა ჩაერთოს ნამდვილად სახელმწიფო ზემგომი ორგანოები რომლებიც ამ დაარეგულირებენ ამ საკითხს რომ როგორც ქალბატონები ასე მამაკაცებიც არ დაზარალდნენ და უბრალოდ ადამიანური საჭიროებები იმ სოციალურ ეკონომიკური თვალსაზრისით რაც ისედაც ადგას ამ ხალხს არ გაუთულდეთ. ნათია მადლობა ძალიან დიდი ჩვენ შევაგროვებთ ყველა კომენტარს და შეკითხვას. დიახ. Madloba ძალიან დიდი საინტერესო მოსაზრებისთვის. ქალბატონი მარინ უცუბიძე ყავს შემდეგი გამომსვლელი და რამდენიმე შეკითხვა კომენტარი მოვაგროვოთ ერთად მარი გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით. მიხარია მოკლედ ამ თემატურ საკითხებზე ყურადღების მიქცევა. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. რაც შეეხება აი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა კიდევ მართლა იმ კუთხით რომ აი შესხუდული შესაძლებლობის მქონე ქალებისთვის ეს კვლევაში ჩასმულობა როგორც აღნიშნეთ იქნებოდა ძალიან საინტერესო და მივაქცევდი კიდევ იმას ყურადღებას რომ ეხლა ვაკვირდებოდი გამოსვლებს და თემატურად მივედი იმ დასკვნამდე რომ
ai autostopi, ai kidev ragatsa gadaadgilebis sva formebi, tuntsa shezghuduli shesakhlebis mkone kalebistvis, ai es teli es rigi gadaadgilebis satransporto shezghudva ari upro metad mdzime vidre tipiuri ganitarebis mkone kalebistvis. Tuntsa kha bitqvi ro munitsipalitetebshi ai titkmis ar arsebobs tu ar chaubtuli daqaris regions shezghuduli shesadzrulobis mkone kalebistvis gadaadgilebuli adaptirebuli satransporto sashualeba rat shekheba ekha takseps taksebi tbilisis garda rogoch vitsi arts ari adaptirebuli თუმცა მე გურიის რეგიონიდან ვარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, აი რაც მე კვლევის მინახავს და გამიგია და ასე შემდეგ, არსად ხელმისაწვდომობა არ გვაქვს ამ კუთხით. თუმცა საინტერესო იქნებოდა, ვფიქრობ და მაინტერესებს თუ იგეგმება ამ კუთხით კვლევის ჩატარება. მადლობა. მარი, ძალიან დიდი მადლობა უნიშნელოვანესი საკითხის წამოჭრისთვის. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მისაწვდომობა ტრანსპორტის სატრანსპორტო საშუალებებზე ცალკე კვლევას მოითხოვს, რადგან საკმაოდ ბევრი სტანდარტია მიმართულებით, რაც უნდა შეფასდეს ჩვენი კვლევის ფარგლებში, ეს ძალიან ზოგადად დაუფარეთ და სიღრმეებში არ ჩავსულართ, თუმცა ყველა ჩვენგანმა ვიცით, ვინც ამ საკითხებზე მუშაობს თუ რა გამოწვევების წინაშე დგანან შეშემოპირები. უახლოეს პერიოდში ჩვენ არ გეგმოთ, თუმცა ცხადია ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას, მათ შორის გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოებასთან და განვიხილავთ სხვადასხვა ფორმატში ამ შესაძლებლობას, რომ გავაფართოვოთ უკვე ჩვენი კვლევის ფოკუსი. მათ შორის უგდიდის მუნიციპალიტეტიდანაც შემოვიდა კითხვა, რომ სხვა რეგიონებში ხომ არ გეგმოთ, ჩვენი ძალიან დიდი სურვილია და ნახოთ რა შესაძლებლობები გვექნება ამ კუთხით. მე ერთ კომენტარს წავიკითხავ, რომელიც ჩვენს Facebook გვერდზე შემოვიდა, ქალბატონი მელანო ცხვარაძე საუბრობს იმაზე, რომ ხშირ შემთხვევაში ქალები და გოგოები იმიტომ არ გადიან საჯარო სივრცეებში და რეკრეაციულ სივრცეებში, რადგან ეს არ არის მოწყობილი და ადაპტირებული იმგვარად, რომ უსაფრთხო იყოს მათთვის, მისაწვდომი იყოს და ძირითადად დომინირებულია კაცების და კაცების მიერ ასეთი სივრცეები, რასაც ცხადი აქვს თავისი ასე ვთქვათ ლოგიკა და სიმართლე და ძალიან მნიშვნელოვანი კომენტარია. იდა ბახტურიძე არის ჩვენი შემდგომი გამომცვლელი, იდა გისმენთ. მოგესალმებით, პირველ რიგში მართლა ძალიან მნიშვნელოვანი თემა და საკითხი, რომელზეც ამ დრომდე სამწუხაროდ ხო ვეთანხმები ანასაც, რომ არც ქალთა უფლებადამცველები და არც აქტივისტები არ საუბრობენ. და მე მინდოდა ზუსტად ქალბატონმა ნათიამ გააჟღარა, მე მგონი აი ბიზნესის და სახელმწიფო ურთიერთობაზე. მე მქონდა შეხვედრა გასულ წელს თუ რამდენიმე თვის წინ ზუსტად აჭარაში მცხოვრებ ქალებთან და ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ზუსტად მათგანაც ეს სახელდებოდა, რომ მობილობა არის მთავარი გამოწვევა ქალებისთვის და ზუსტად ის, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ეს ავტოპარკი არ არსებობს თითქმის საქართველოში ან ბევრ რეგიონში, ეს მთლიანად არის ბიზნესზე დამოკიდებული და მობილობის გადაწყვეტილებასაც იღებს ბიზნესი. ანუ ისინი სასახელებდნენ მთავარ პრობლემას, რომ იმის გამო, რომ ბიზნესისთვის მომგებიანი არ არის რაღაც სოფლებში მარშრუტის დაგეგმვა, შესაბამისად ეს სოფლები რჩებიან ნიღმა ამ რაღაცა თუნდაც დღეში ერთხელ იყოს სამარშრუტო ტაქსი ან ავტობუსი იმ კონკრეტულ სოფელში. და ზუსტად ჩვენ როდესაც გამოსავალზე ვსაუბრობთ, მათი მხრიდან იყო ეს განხილული ამ ქალების მხრიდან, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მუნიციპალიტეტი, ადგილობრივი ხელისუფლება გამოყოფდეს ან სუბსიდირების ან რაღაც სახით, რომ თუნდაც არ ვიცი ან ძღოლის ხელფასი გადაიხადოს, ან რაღაცა მინიმალური ფინანსური რესურსი გამოყოს იმისთვის, ან ჩაუდოს იგივე სატენდერო პირობებში, რომ ვალდებული იყოს თავად კი არ აირჩიოს, რომელ სოფლებშია მომგებიანი თურმე ბიზნესისთვის ეს რაღაც მომსახურება გაწიოს, არამედ მთლიანი რეგიონი დაფაროს სრულად, იმიტომ რომ ისინი ზუსტად ამას ასახელებდნენ, რომ კაცები მაინც ახერხებენ მობილობას ზუსტად იმიტომ, რომ ეს კულტურული წნეხები არ არსებობს და ქალი მაგათაც მეზობელ კაცსაც ვერ უჯდება მანქანაში გარკვეული მოსაზრებების გამო, ხო ვიცით რაც არის ეს. ამიტომ ეს არის სერიოზული პრობლემა, მართლა საგანგაშო რეალობა, რომ ქალები ვერს რაღაცა რაც არ უნდა იდეალური იდეები ქონდეთ, რაც არ უნდა რესურსი მოიძიონ ფინანსური, ისინი ვერ ახერხებენ მუნიციპალურ ცენტრამდეც კი გადაადგილებას, არ საუბრობ რაღაცა სხვა უფრო დიდ ქალაქში გასვლას და ასე შემდეგ. ამიტომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს კვლევა და ალბათ საჭირო ეხლა უკვე მუნიციპალიტეტებთან იმაზე კომუნიკაცია და ადგილობრივ
მთავრობებთან, რომ ამ საკითხის გადაწყვეტაში მნიშვნელოვანია, რომ ჩაერთონ და არ იყოს ეს რაღაცა მიტოვებული თუ რაღაც მიბარებული მთლიანად ბიზნესზე, რომელიც სამწუხაროდ მართლაც წმინდა მოგების თვალსაზრისით უყურებს ამ საკითხს. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და მე რაღაცა ძალიან მაშფოთებს ეს საკითხი და მართლა ეს ემოციურად ჩემთვის ის განცდა, რომ გინდოდეს გადაადგილება და ვერ გადიოდე და ასეთ ქალი სამწუხარო ძალიან ბევრია ირგვლივ. Ida, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და არა თუ მომგებიანობის კუთხით განისაზღვრება რომ სოფლებშია რომ ან როგორი ინფრასტრუქტურა შეიძლება გაფუჭებული გზა იყოს და მხოლოდ ამიტომ არ დადიოდეს ტრანსპორტი. არამედ იქაც კი, სადაც უკვე განსაზღვრულია გზავრთან აკადების მიხედვით რეგულირდება და თუ არ მოვიდა საკმარისი რაოდენობა, შესაძლოა საერთოდ აღარ დაბრუნდეს ტრანსპორტი და ეს ხალხი ძალიან მარტივად ქუჩაში დარჩეს და ეს კულტურულ ფაქტორებზე ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ და განსხვავებას როცა ვსაუბრობთ ქალების და კაცების გადაადგილებაზე დამერწმუნეთ, კაცს არავინ არ გაკიცხავს და ოჯახში არავინ არ ეტყვის შენიშვნას იმაზე, რომ რატო გამოყვა უცხო ადამიანს ტრანსპორტით, მას შეიძლება ქალის შემთხვევაში, მათ შორის ურბანულ ადგილებშიც და არა მხოლოდ სოფლად, ეს არის უდიდესი პრობლემა. არა თუ გაკიცხვისა და ძალადობის რისკების, არამედ უსაფრთხოების ჭრილშიც, რადგან სექსუალური შევიწროების პრაქტიკებს ჩვენ საზოგადოებრივ ტრანსპორტშიც ხდებით და ცხადია, როცა ეს კერძო ურთიერთობებში გადადის, უფრო მაღალია ასეთი შემთხვევების რისკი. გიორგი ტალახაძეს სურს ჩვენს კოლეგას კომენტარი და შემდეგ მე ვერ ვხედავ მეტ კომენტარს და მანიშნეთ თუ კიდევ ვინმე სურს ჩაერთოს. მე დავამატე პრინციპში კვლევის შედეგების გაცნობის ნაწილში, რომელსაც აქვს მათ შორის პრაქტიკული მნიშვნელობაც. ჩვენ კვლევის დასრულების შემდეგ წარუდგინეთ ყველა სამიზნე მუნიციპალიტეტს კვლევის შედეგები და აღმოჩნდა, რომ მიუხედავად იმისა, მუნიციპალიტეტებში არსებობს წარმოდგენა გარკვეული, რომ არის ტრანსპორტის საჭიროება და ტრანსპორტთან დაკავშირებული პრობლემები, ესეთი სახის გენერირებული ინფორმაცია რა თამდები პროცესები შეიძლება გამოიწვიოს ამ ყოველივემ არ არსებობდა. ამიტომ პრინციპში ყველანი შევთანხმდით შეხვედრების შემდგომ, რომ ეს იქნებოდა გარკვეული რუკა მუნიციპალიტეტებისთვის და უკვე ჩაშლილად პროცესებში მუნიციპალიტეტების ვაქვალდებულება, რომ თავად გამოიკვლიონ ის საკითხები, რომლებიც შემდგომში ხელშეუწყობს ამ კუთხით სიტუაციის დარეგულირებას და მოგვარებას. აქ კითხვა გაჟღერდა სწორედ ამასთან მიმართებაში და ამაზე მინდოდა, რომ ესე ვთქვათ, მოკლედ აღმენიშნა ეს ნაწილიც. მადლობა გიორგი. გიორგი ძალიან აქტიურად იყო აღმოსავლეთ საქართველოში ჩართული კვლევის ფარგლებში. მადლობა მას და მის კოლეგებს, ისევე როგორც დასავლეთ საქართველოში ჩვენს კოლეგებს. სხვა კითხვა, მოსაზრება ხომ არ გაქვთ, მეგობრებო? კიდევ შეგვიძლია მოვისმინოთ ერთი ან ორი და შემდეგ ჩვენს ექსპერტებს მივცემ შესაძლებლობას, რომ საბოლოო კომენტარები გააკეთონ. მადლობა მათ, ვინც სასაუბრო ველშიც იწერებით თქვენს კომენტარებს, ყველას ვკითხულობ და ძალიან გვიხარია, რომ ასეთი გამოხმაურება აქვს ამ კვლევას. ეკა, შენ თქვი გზებზე და მაგას დავამატებ. გარდა იმისა, რომ ეს თითქმის ყველგან კერძო მარშრუტკები და ავტობუსები ოპერირებენ და ეგ ძალიან ურთულებს ქალებს გადაადგილებას, სახელმწიფოს პოლიტიკაზეც უნდა ვთქვათ, რომ გზები იგება იქ, სადაც ბიზნეს ჭირდება, ხო? და არა იქ, სადაც ვთქვათ, მოსახლეობისთვის იქნებოდა კეთილდღეობის მომტანი და ეგ ძალიან ათლად ჩანს პრინციპში. ხოლ დიახ, ქალბატონ ნინო კორინთელს სურს კომენტარი. გისმენთ, ქალბატონ ნინო. მოგესალმებით, ისმის ჩემი ხმა? დიახ, ისმის, კარგად. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოს პირველი, რომ მომეცა შესაძლებლობა ამ კვლევაში მიმეღო მონაწილეობა პროფესიონალ გუნდის წევრებთან ერთად, როგორც სტატისტიკური მონაცემების ანალიტიკოს. ამჯერად მე წარმოვადგენ ფონდ სოხუმს და მინდა გამოვეხმაურა რაღაცნაირად ბმა გავაკეთო ჩვენს ამჟამინდელ კვლევასთან, რომლის შედეგებიც მალე იქნება საჯარო. ეს კვლევა ეხება ქალთა დასაქმების ხელშეწყობის და ოჯახურ ძალადობის ეფექტიური პრევენციის და რეაგირების საკითხს. და აქ სხვადასხვა ბარიერებთან ერთად ერთ-ერთი იყო სწორედ ეს მობილობის შეზღუდვის კომპონენტი, რომელიც აი ზუსტად ეხმიანება იმ შედეგებს, რაც მივიღეთ ამ მოცემული კვლევის შედეგად. მაგალითად, ერთ მაგალითს მოგვიტყვანთ, განათლების და კარიერული ზრდა განვითარებაზე უარის თქმა უწევთ ქალებს შეზღუდული მობილობის გამო. 42%-ზე მეტმა ქალმა მაგალითად მიუთითა ეს. და არა მხოლოდ ქალებს, მათი შვილების განათლების მიღებაც ფერხდება სწორედ იმიტომ, რომ უმეტესობა ცხოვრობს სოფლად და ტრანსპორტის და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა არის განუვითარებელი. და შესაბამისად მათ ეზღუდებათ გადაადგილება და ვერ ახერხდება ის რომ ბავშვებმა მიიღონ განათლება. როგორც მოგეხსენებათ, მატერიალური მდგომარეობა განსაზღვრავს
zala dobastan ari zurtiet mimartebashi, an rats metad aria materialurat. Kali mit nak aris gargol zurtiet mimarteba zala dobastan da naklebia shansi rom iqos zala dobis mskhverpli, es titul sakhapo damtsvel damtsvelis angarishits aris sasakhvelio materialuri aspekti gansazgvrav zala dobas sadmi mimartebas. Da ჩვენმა კვლევამაც გარკვეულწილად ეს გამოავლინა ქალთა ეკონომიკური გაძლიერებისთვის საჭიროა მისი დასაქმება, დასაქმების ხელშეწყობა, მიუხედავად იმისა, რომ ამ კვლევას ჰქონდა კონკრეტული ფოკუსი ბავშვთა მოვლის სერვისების განვითარებაზე, ეს მობილობის მომენტი აქაც გამოვლინდა. Ასევე მინდა აღნიშნო, რომ ძალიან კარგი იქნებოდა, რომ შესაძლებლობა ჰქონოდა ამ მოცემული ჩვენი ამჟამინდელი კვლევის ფარგლებში, რომლის პრეზენტაციაც იყო ახლა სხვადასხვა სტატისტიკური ოპერაციების მეშვეობით გამოგვევლინა სხვადასხვა ჯგუფებს შორის განსხვავება, თუმცა ვინაიდან COVID პანდემიის პირობებში მოხდა ამ კვლევის ჩატარება, ამიტომ ეს იყო შეუძლებელი და იმედი მაქვს, რომ სამომავლოდ შეუძლებთ ამ ასპექტების განხილვას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. Მადლობა ქალ ბატონო ნინო, მე სხვა მოსაზრებებს კომენტარების სურვილს ვერ ვხედავ, შეკითხვებს ვერ ვხედავ. Ამიტომ ანას თხოვ შეჯამებისთვის სიტყვას და თათას წურს რომ დაამატოს. Მადლობა ეკა, ასევე მადლობა ყველას ჩართულობისთვის. ნიკოს გამოვახმაურები პირველად, რატომ არ გადიან ეს ქალები სახლიდან, ანუ ხომ არ გიკვლევიათ მიზეზებიო? აქ პასუხი ერთის მხრივ არის, რომ ეს მიზეზები არსებობს, ანუ ნაკლებია გენდერული უთანასწორობის ჭრილში და მეორე მხრივ კონკრეტულად ამ კვლევას ეს ფოკუსი არ ქონია. Თუმცა საინტერესო იქნება აუცილებლად ამის შემდეგ უფრო დაკვირვებით შესწავლა, თუმცა ზოგადი მიზეზები, რაც ქალებს სახლს აჯაჭვავს, ასე ვთქვათ, ცნობილია იმ ადამიანებისთვის, ვინც სწავლობს გენდერულ უთანასწორობას, ეს არის შინშრომის ტვირთი, რომელიც პანდემიის შედეგად ერთი ორად გაიზარდა, ეს არის ზრუნვის ტვირთი, რომელსაც ქალები ახორციელებენ უმეტესწილად. რაც არ უტოვებს ხშირად ქალებს იმის დროს და ფუფუნებას და დროითი სიღარიბე, რაც არის გენდერული თანასწორობისთვის და ეკონომიკური ტერმინი, ქალებს არ აქვთ თავისუფალი დრო, რომ უბრალოდ რაღაც თქვათ საკუთარი რეკრეაციული გართობისთვის ან განათლებისთვის ან სხვა ტიპის აქტივობებისთვის დახარჯონ. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, თუმცა კონკრეტულად აი ამ 40%-ამდე ქალებს, რომლებიც დაბალი შემოსავლის გამო სახლიდან არ გადიან, რა მიზეზები ჰქონდათ? ჩემი აზრით ამას ასევე ემატება გაზრდილი გადასახადი საფასური გადაადგილებაზე, რომელიც პანდემიის დროს იყო მიუწვდომელი ბევრი ადამიანისთვის და ფუფუნებად გადაიქცა. ასევე ერთ კითხვას ვუპასუხებ, რა კონკრეტული ნაბიჯები შეიძლება გადაიდგას ამ კვლევის შემდეგ და რა მექანიზმები არსებობს ამის მონიტორინგისთვისო და გიორგი უკვე ისაუბრა მუნიციპალიტეტებთან ამ პოლიტიკის კუთხით, რა ნაბიჯები გადაიდგა, სახალხო დამცველის აპარატს ამდენდაც ჩემი გამოცდილება მადლობს თავისუფლებას, ამაზე ვისაუბრა, აქვს ძალიან კარგი დამოკნილი მექანიზმი ზოგადად მონიტორინგისა, რეკომენდაციების და ამ რეკომენდაციებს ესე არ ვტოვებთ ხოლმე, სახალხო დამცველის აპარატის გენდერის დეპარტამენტის შემდეგ ხალხური შეხვედრების თუ კომუნიკაციის საშუალებით იქნება ეს წერილობით ინფორმაციის გამოთხოვა მიყვება ამ საკითხებს და ამოწმებს ამის შესრულებას და თუ შემდეგ ეს პრობლემა არსებობს, შესაძლოა ასევე მოხდეს საპარლამენტო ანგარიშში, რის შედეგადაც შემდეგ გადადის უკვე სავალდებულო შესასრულებლად იმ შემთხვევაში, თუ მოხდება პარლამენტის დეკრეტი და ასეთი მექანიზმით მოძრაობს ხოლმე სახალხო დამცველის კვლევები, როდესაც ჩვენ ვიკვლევთ რაღაც კონკრეტულ საკითხს. Мне кони არ გამომჩა კიდევ ხომ არისო რაიმე შეკითხვა, რადგან უნდა გამეცე პასუხი. ფიქრობ, არისო თათას ხომ არ სურს დამატება და ქალტო ნონას სურდა კომენტარი და შემდეგ გავცვალოთ მეც სამ შესაძლებლობა. ყველაფერი. ნონას სურდა კომენტარი თუ ისევ სურს?
დიდი მადლობა, ეკა, უხმესი მადლობა. რეალურად მე მინდოდა იმიტომ ჩართული ყავი, რაც დავწერე, ვიფიქრე, რომ რაღაც ვერ დაინახეთ კარგად ეს კითხვა შემდგომ ნაბიჯებთან დაკავშირებით და მე ვფიქრობ, რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ კვლევამ, ანუ არ იყოს ეს მხოლოდ კვლევისთვის და მოყვეს რაღაცას შედეგები და რეალური ნაბიჯები თვითონ მუნიციპალიტეტების მხრიდან იქნება ისო ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან. ზოგადად მინდა ნამდვილად გამოეხმაურო იმ პათოს, რომელიც იყო მთელი ამ შეხვედრის განმავლობაში, რაც დაკავშირებულია თვითონ სატრანსპორტო პოლიტიკის ხარვეზებთან სახელმწიფოში და საუბარია აქ საქალაქთა შორისო ტრანსპორტზე, რეგიონთან, რეგიონის ტრანსპორტზე და ასე შემდეგ. და ვფიქრობ, რომ ეს აი ამ კვლევამ, რომელიც იყო რეალურად გენდერული თვალსაზრისით გაკეთებული, კარგად წარმოაჩინა ეს, რომ ის პრობლემები, რაც არის მაგალითად ავტოსტოპი, რომელიც აწუხებს გოგონებს, რომლებიც სკოლაში მიდიან, როდესაც არ არის შესაბამისი ტრანსპორტი ერთი სოფლიდან მეორე სოფელში გადაადგილებისთვის, ეს არა მხოლოდ, რა თქმა უნდა, ქალებისთვის არის შემაწუხებელი, არამედ მამაკაცებისთვისაც, უბრალოდ თქვით არაერთხელ, რომ ეს უფრო მოწყვეტი, რა თქმა უნდა, ქალბატონები არიან ამ მიმართულებით. ამიტომ ამას უფრო დიდი, ასე ვთქვათ, დარეგულირება ჭირდება, ვიდრე ეს გენდერული საკითხები არის და ძალიან დიდ სურვილს გამოთქვავ და იმეც ვიტოვებ, რომ ძალიან მალე შევძლებთ, რომ აი ამ მიმართულებით რაღაცა ნაბიჯები გადაიდგას და თუ ამაში საქართველოს მთავრობა, დავუშვათ, იყო აქ ბატონი ნიკო თათულაშვილი წარმოდგენილი, პარლამენტი აქტიურად ჩაერთვებიან, დარწმუნებული ვარ, რომ ეს პრობლემები არის მოგვარებადი და შესაძლოა იმ არამომგებ ბიანი რეისების ასე ვთქვათ გათანაბრება და სხვადასხვა მექანიზმები არსებობს საერთაშორისო დონეზე, რომელიც შეიძლება გამოყენებული იქნას ამ პრობლემების აღმოსაფხველად. ასე რომ უკეთ ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენ ეკა და თქვენ თანამშრომლებს ასე საინტერესო კვლევისთვის. ძალიან დიდი მადლობა ნონა, ვფიქრობ, რომ შეჯამებისკენ უნდა წავიდეთ ჩვენი შეხვედრა, რადგან აღარ არის სხვა შეკითხვები და სწორედ ამ ნაწილში ვაპირებ გაგიზიაროთ კონკრეტული გეგმები ამ ანგარიშთან მიმართებით, რაც სახალხო დამცველს აქვს. ანგარიშის მომზადების შემდეგ ჩვენ შევხვდით ყველა მუნიციპალიტეტს, რომელიც იყო სამიზნე ამ კვლევის ფარგლებში და მათ სამსახურებს, დაინტერესებულ პირებს, მათ შორის ორგანიზაციებსაც, რომლებიც ამ მუნიციპალიტეტებში მუშაობენ, გავუზიარეთ კვლევის მიგნებები. მინდა გითხრათ ის პოზიტივი, რომ თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში, სადაც შეხვედრა ჩავატარეთ, არსებითად დაეთანხმნენ და გაიზიარეს კვლევის მიგნებები, თუმცა ცხადია, ეს არის პირველი ნაბიჯი და მოლოდინი იმისა, რომ კვლევამ უფრო მეტი საკითხი დაფაროს, ან უფრო მეტ ჭრილში ვიკვლიოთ საკითხი, ცხადია არის მაღალი და ჩვენც გვაქვს ეს სურვილი. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ პრობლემის აღიარება ნამდვილად ხდება და ახლა საჭიროა სწორედ ამ პრობლემის გადაჭრაზე მუშაობა. პირველი და მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ პრობლემის გააზრებისთვის იმ ადამიანთა ცნობიერება და დამოკიდებულება, ვისაც ამ სატრანსპორტო პოლიტიკის დაგეგმვა ეხება, გაიზარდოს და იყოს მაღალი, მათ შორის იმ პირობებისა თუ წესების შესახებ, რაც შეიძლება სატენდერო პირობაში ჩაიდოს ან ადგილობრივმა თვითმმართველობამ სხვა გათანაბრების მექანიზმებით ამ ყველაფერს ხელი შეუწყოს. თუ ავტოპარკი აქვს თვითმმართველობას, ამ შემთხვევაში თავად როგორ განავითაროს ეს სატრანსპორტო პოლიტიკა. ამისთვის ჩვენ დავინახეთ ასევე ტრენინგების საჭიროებაც, მათ შორის გენდერის თანასწორობის, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მისაწვდომობის საკითხებზე, რადგან ამ ადამიანებს ხშირ შემთხვევაში უბრალოდ არ აქვთ ცოდნა, როგორ შეიძლება უკეთ დაიგეგმოს, რაც არაფერი არ არის, ვთქვათ, სასირცხულო და ცუდი, ყველას გჭირდება რაღაც გაძლიერება, ინფორმაციის მოწოდება და ალბათ პირველი მნიშვნელოვანი საკითხი იქნება ადამიანური რესურსების ზრდა ამ თუ იმ მიმართულებით, რაც თანასწორობის საკითხებს შეეხება. არის საკითხები, რომლებიც მოითხოვს ფინანსურ დანახარჯებს და ცხადია ამაზე პასუხისმგებლობა გრძელვადი ამ პერსპექტივაში გაეცეს, მაგრამ არის საკითხები, რაც პოლიტიკის განსაზღვრას ეხება და არ მოითხოვს დიდ ფინანსურ დანახარჯებს, რაშიც უბრალოდ როგორც აღნიშნეთ, ჭირდება ამ პრობლემების გააზრება. ამ პრეზენტაციის შემდეგ, რომელიც ჩვენთან განთავსებულია ვებგვერდზე და ყველა დაინტერესებულ პირს შეუძლია გაეცნოს, ცხადია ჩვენ გავაგრძელებთ კონკრეტულად თვითმმართველობებთან, ცენტრალურ ხელისუფლებასთან ამ შედეგებზე მიდევნებას და სახალხო დამცველი მხოლოდ მონიტორინგის ფუნქციით არ შემოიფარგლება. ჩვენ მზად ვართ, რომ ყველა დაინტერესებულ თვითმმართველობის ორგანოს, მათ შორის გავესაუბროთ, ძალიან დეტალური კონსულტაცია გავუწიოთ თანასწორობის, გენდერის თუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მისაწვდომობის საკითხებზე.
კითხებზე და ხშირად ვატარებთ ჩვენ მსგავსი ტიპის შეხვედრებს, სემინარებს, ტრენინგებს და ძალიან მოხარულები ვიქნებით, რომ ეს თანამშრომლობა ჩვენი გაგრძელდეს. Და იმედი მაქვს, რომ შემდგომში მოგვეცემა უფრო დეტალური კვლევის განხორციელების შესაძლებლობა, თუმცა საწყისი ეტაპისთვის ეს იყო განსაკუთრებით საინტერესო მნიშვნელოვანი საკითხი. Მიუხედავად იმისა, რომ პანდემიამ გარკვეულწილად ხელი შეგუშალა და ძალიან ესეთ ექსტრემალურ ვითარებაში ვიკვლევდით ამ საკითხებს, ვფიქრობ, რომ მისი შედეგები მართლაც ძალიან საინტერესოა. მე მინდა მადლობა გადავუხადო ისევ და ისევ ჩვენს სტუმრებს, ჩვენს მონაწილეებს, გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოებას, გაწეული მხარდაჭერისთვის და ეს არ იყო მხოლოდ ფინანსური მხარდაჭერა, ეს იყო მუდმივი ჩართულობა ამ პროცესში და მათი მხრიდან მოსაზრებების გაზიარება თუ რაც მეთოდოლოგიურ ჩარჩოზე ერთობლივი შეთანხმება ადგილობრივ თვითმართველობის ორგანოებს, რომლებიც დღეს გვესწრებოდნენ, ვინც არ გვესწრებოდა მათაც და ჩვენ გავაგრძელებთ ამ საკითხებზე თქვენთან ერთად უფრო ინტენსიურ რეჟიმში მუშაობას. ჩვენს ექსპერტებს, ჩემს კოლეგებს, ყველას უხდი მადლობას და ასევე ჩვენს თარჯიმანს, რომელიც მთელი ამ დროის განმავლობაში თარგმნიდა ჩვენ შეხვედრას იმ ადამიანებისთვის, ვისაც ჭირდებოდათ ეს. ყველას ძალიან დიდი მადლობა, გემშვიდობებით, მაშინ ესე პოზიტიური განწყობით და გისურვებთ ჯანმრთელობას.